მამა გურამი 402 შევეცდები გავცე თქვენ გაშემოსულ კითხვებზე პასუხი. ვისაუბროთ თქვენი ამ კითხვების გარშემო და ასევე მე მინდა დღევანდელი დღის საუბრის ძირითად თემად ჩონჩხად მაინც ავიღო, მაინც ჩვენ ახალი შობა ახალი წლის პერიოდში ვიმყოფები, წინა სამსადის პერიოდში და ეს ისეთი ეტაპია მოგხსენებად ადამიანის და ზოგადად ერის ცხოვრებაში, როდესაც ხდება რაღაცების ზღვართან გავართ და შეგვიძლია წარსულსაც გადავხედოთ თუ რა მოვიმკეთ, რა მომიშაკეთ, რა განსაცდელები გადავიტანოთ, რა შევიძინეთ სულიერად, როგორ დავინახეთ სამყარო ახლებურად და ასევე ჩვენ ვართ სავსე წმენით იმედებით რომ შემდეგშიც ჩვენ შევძლებთ რომ ის პრობლემები, ის განსაცდელები, ის პასუხგაუცემელი კითხვები, რომელიც დაგვრჩა ამ წელს, რაღაცნაირად მომდენო წელს გაიცეს პასუხი, დაუძილიო და ასე შემდეგ. ამიტომ ეს არის ისეთი ზღვარი, ნამდვილად დასაფიქრებელი და საერთოდ ადამიანს, ქრისტიანს მართებს განსჯა, იმიტომ რომ ადამიანი ეს არის განსჯელი არსება, მას ყველაფერი ეძლევა შრომითა და ოფლით, როგორც ადამს ერთქვა. ანუ სამყარო ჩვენ არა გვაქვს როგორც პასუხი, როგორც სიცხადე, ჩვენ გვაქვს სულში ჩადებული ძიების უნარი, გაგების სურვილი, წყურვილი და შემდეგ ჩვენ ამას მივყვებით ამ ჩვენს ნაკლებობას, ამ ძიების სურვილს და საბოლოო ჯამში მთლიანად ვიდრე სრული სიცხადე არ დადგება, მანამდე ჩვენ მუდმივად ვართ ამ გზაზე. დღეს ჩვენ გადაცემაში მე მინდა ვანუგეშო ყველა და წინა სააღაწო და საშობაო განწყობა, კეთილი განწყობით დავლოცო და უსურვო ყველა იმ ადამიანს, ჩვენ ძებებს, სადაც მეებს, რომლებიც სხვადასხვა განსაცდელებში იმყოფებიან ამ წუთას, ესენი არიან საპყრობილესაც შინა მყოფი ჩვენი ძმები და დები, ასევე განსაცდელებში მყოფი სარეცელსა ზედა მყოფნი და ყველანი, ვინც შეჭირებული არიან და არ აქვთ პასუხი და ერთგვარად გაიციან ფიზიკურ სივიწროვესაც და შეიძლება ვთქვათ, რომ იმდენი არც შეიძლება წმენაც არ ქონდეთ, რომ ეს განსაცდელები მიიღონ როგორც უფლისგან მოსული იმისთვის, რათა სულიერად გაძლიერდნენ, არამედ აქვთ ტკივილი, აქვთ კითხვები, აქვთ ესეთი თუნდაც ესეთი წინააღმდეგობა შემოქმედის მიმართ, თუ რატომ ეს მეგობრებო ნუ შეუშინდებით ამ კითხვებს, არ არის ადვილი ჩვენ ასე ავიდეთ სრულ პასუხამდე, სრულ სიცხადემდე, თუ რატო უშვებს უფალი ადამიანზე განსაცდელებს. ეს ადვილია სალაპარაკოდ მაშინ, როდესაც არ იმყოფები ამ განსაცდელში, მაგრამ ვინც იმყოფება ამ წუთას უშუალოდ ახლა იქ სხვაგვარად დაინახება ყველაფერი და ასე რომ თუ კი ადამიანი ჩივილს იწყებს თუნდაც, ეს სულაც არნიშნავს, რომ ღმერთი მას მიატოვებს იმისგან, განურისხდება იმის გამო, თუ რატომ მადლიერებით არ მიიღო და არ აიტანა ის განსაცდელი, რომელიც მის თავს არის დატეხილი. ასე არ ხდება ჩემდებო და ძმებო, მაგრამ ეს ხდება ეტაპობრივად ადამიანის ცხოვრებაში თანდათანობით, როცა უკვე გარკვეულ რაოდენობამდე ადის ეს მის თავს, ადამიანის თავს დატეხილი ესეთი განსაცდელები, თუ პირიქით მასზე ღვთისგან კეთილად მოწეული და დაშვებული სიკეთეები და საბოლოო ჯამში ადამიანს აი როგორც ნაყოფი რომ გაიზარდოს, ერთდროულად არის საჭირო წვიმაც და მზეც და საბოლოო ჯამში ამ ურთიერთსაწინააღმდეგო სტიქიის ზემოქმედების შედეგად ჩვენ ვიღებთ ჭირნახულს. ასევე ჩვენ სულში უნდა მოუწიოთ უფლის შემეცნების ჭირნახული, რომელსაც აძლიერებს და რომლისთვისაც აუცილებელია სწორედ ეს ორი სტიქია. ეს არის სიკეთით ადამიანის სარგებლობა, რასაც ის ღვთისგან იღებს და მისგან შექმნის სამყაროსგან და არანაკლებ ასევე განსაცდელები, როგორც ესეთი წვა, ერთგვარი ცეცხლი და ერთგვარი ქურა, რომელიც ასევე აუცილებელი იმისთვის, რათა შედგეს სწორედ სრული კაცი, რომელსაც შეუძლია თვალი გაუსწოროს სამყაროს და აი დადგეს მის წინაშე, დაუდგეს განსაცდელებს და გასცეს, მიიღოს კიდეც პასუხი და შეიცნოს ის თუ რატომ ხდება ეს ორმაგობა. ამიტომ კიდევ ერთხელ მე
უსურებს სიმხნევეს და ვლოცავ ჩვენს აი განსაცდელში მყოფ ადამიანებს, რომლებსაც შეიძლება ფიზიკურად ფიზიკურად არ ქონდეთ საშუალება, რომ აი როგორც ჩვეულებრივად გვახოლმე ახ ვიც ასეთ შედარებით ნაკლები განსაცდელში ვიმყოფებით ახლა ფიზიკურ დონეზე, რომ შევხვდეთ ახალ წელს და შობას, რაღაც ესეთი ზარზე იმები და რაღაცა სიყარულებით და არიან სივიწროვეში, არიან კარჩაკეტილები, აი თუნდაც უგადო პატიმრები ჩვენი ძმები, რომელიც თითქოს ყველა სიკეთეს მოკლებული არიან გარედან და ამათში განსაკუთრებით და ყველას ვინც განსაცდელში იმყოფება, შეიძლება არა ფიზიკურ დონეზე ესეთი ფუფუნება დიახ, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ უფალი თავისი მადლით მათ სულს არტოვებს, ანუგეშებს და ეს იცის იმათ, ვის სულშიც ასეთი დუგეში აღესრულება და მერტმა ნუ მოაკლოს ამ შობა ახალ წელს არც ერთ განსაცდელში მყოფ ადამიანს ღვთაებრივი ნუგეში და იმედი. ზარი ახლა ჩვენს ეთერში ჩვენ გავაგრძელებთ შემდეგ საუბარს. გისმენთ თქვენ ეთერში ხართ კიდე? დააგლოცეთ უფალმა. ისაუბრეთ. თუმცა ხედავთ, რომ ქრისტიანულ წმინდანებს შევრაცხყოფენ მაშინ, როგორ უნდა მოვიქცე? ნუ კითხვა ასეთია, ქრისტიანულ სიწმინდეებს, როდესაც ლახავენ, როდესაც შეურაცხყოფენ, როგორ უნდა მოვიქცეთ აქ? გასაგებია ყველაფერი. საერთოდ ქრისტიანობის გაგება, აი ქრისტიანობა გადის ჯვარზე, ძირფასო მეგობრებო, და ეს ჯვრის საიდუმლო არის, არ არის ადვილი მისი წვდომა, ამიტომ გააჩნია აქ ვინ დგას ამის წინაშე, აი როგორი მორწმუნე დგას აი განსაცდელი წინაშე, რასაც ქვია ქრისტიანული სიწმინდეების შელახვა და რატო გვაყენებს განგება ამ მდგომარეობაში და ყოველთვის ასეთ დროს არის მოქმედება ადეკვატური იმისა, თუ რა საზომის წმენა გაგვაჩნია ჩვენ. არის მდგომარეობა, როდესაც შეიძლება ლოცვით, შენი ძალით, შენი წმენის მდგომარეობით, შენი თუნდა შეგორების ძალით მიაღწიო შედეგს, ისეთ შედეგს, რომ აი ეს მდგომარეობა განმუხტო, ესე რომ ვთქვათ, და ანუ იმ შედეგს მივაღწიოთ, რაც გვინდა ჩვენ, რომ იყოს, რომ ესეთი მდგომარეობა არ მოხდეს. და არის შედეგი, როდესაც ყველას ასეთი მდგომარეობა არ გააჩნია, წმენის ასეთი საზომი, წმენის ასეთი მდგომარეობა, და ის მოქმედებს უკვე შესაბამისა თავისი წმენისა, როდესაც ამას ხედავს, და მისი მოქმედებაც უკვე შესაბამისია იმისა, თუ როგორ უყურებს ის თავის წმენის გადასახედი და გამდინარე. აი როდესაც სახარებაში ჩვენ ხედავთ ადგის, რომ ნუ რავი ნუ განიკითხავთ ერთმანეთს, ანუ ყველა თავისუფლი წინაშე დგას, ამით ქრისტიანობა გვასწავლის, მეგობრებო, რომ ჩვენ ცოტა თავი შევიკავოთ იმისგან, რომ ჩვენი საზომისამებ, ჩვენ როგორ ხედავთ ამა თუ მდგომარეობას, როგორ ვაფასებთ, შევაფასოს სხვების მდგომარეობაც. ქრისტიანობა ადამიანს არაიძულებს, რომ ერთ დღეში ის მოიქცეს ისეთად, როგორც დაუშვათ ღმერთს უნდა, რომ ადამიანი მოიქცეს ამა თუ იმ სიტუაციაში, ან თუდაც ჩვენ. ქრისტიანობა ადამიანს აძლევს საშუალებას გამოავლინოს თავისი წმენის ხარისხი და არაბკოლებს მას. ამიტომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, თუ კი ვინ რას ჩადის. ახლა პირველ ქრისტიანებში, როდესაც წამებიები იყო, წამება, ახლა მე ისევ ამ თემის გარშემო ვსაუბრობ, რომ ყველას არ შეეძლო ერთნაირად დაუშვათ გაეძლო წამებისათვის, მაგრამ ეკლესიას ჰქონდა, ესე იგი, მისადგომი, ეკლესიას ჰქონდა შეფასების კრიტერიუმი და მიდგომა იმის მიხედვით, თუ კი რა მდგომარეობაში იმყოფებოდა, წმენის რა ხარისში იმყოფებოდა ესათუ ის ადამიანი, რა მოეთხოვებოდა. ჩვენ ხომ ასე ვართ ადამიანები, ყველასგან ერთნაირად არ ვითხოვთ. დიახ, ამიტომ ესეთი თქმა ზუსტად როგორ უნდა მოიქცეთ ამა და ამ დროს, დაუშვათ, მოდი მტერი ავიღო თუ არა ხმალი, ლახავენ სიწმინდეს ავიღო თუ არა. ეს ყველა ადამიანი ამ შემთხვევაში მოქმედებს ადეკვატურად თავისი წმენისა და თავისი მოშურნეობის ხარისხისა, რათა მიღწეული იქნეს
და გადარჩეს ის, რომელიც უფრო ღირებულია, რა თქმა უნდა, და თუ რა ფორმით იქნება და რა საშუალებებით იქნება, ისევ და ისევ ვაბობ, ზოგმა შეიძლება ლოცვით იმოქმედოს, ზოგმა შეიძლება სიტყვით და შეგონებით იმოქმედოს და მიაღწიოს შედეგს, მაგრამ ზოგ შეიძლება თუ კი ამდენი შესაძლებლობა არ აქვს, არც ლოცვის ძალის და არც სიტყვის შეგონების, გამოიყენოს სხვა, დაუშვათ ფიზიკური მეთოდი იმისთვის, რათა არ იქნეს დაშვებული ის, რაც დაუშვებელია და ყოველ შემთხვევაში მეტეს, როდესაც მე ვხედავ, რომ ეს დაუშვებელია. ასე მოქმედებ ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში. არავის არ უნდა დავუშვათ ბავშვს რაღაცა ისეთი უხეშად მიმართოს, მაგრამ როცა ჩვენ ტკბილის საუბარი არ ჭრის, მაშინ ჩვენ ბავშვს შევაგონებთ რაღაცა სხვადასხვა მეთოდები, მკვეთრი სიტყვებითაც და ასე შემდეგ. ასევე სახელმწიფოშიც არის ციხე, არის ჯარი, არის ეს ინსტიტუტები. ქრისტიანობას არ უთქვამს, რომ ეს გააუქმეთ, ეს ყველაფერი დაყარეთ, ყველაფერი და იყავით აი ესეთი ღია. იმიტომ მან ქრისტიანობა, ქრისტე შემოაქვს ადამიანში თავისი სასიცოცხლო ძალა, მაგრამ ამავე დროს აძლევს მას განვითარების საშუალებას. ადამიანს არ ეძლევა ეს ერთბაშად. ამიტომ სანამ დამყარდება ისეთი მდგომარეობა ადამიანებს შორის, სიყვარულის ესე ძალა, რასაც არავინ არ შეურაცხყოფს, დაუშვათ, თუნდაც სიწმინდეებს, არავინ არ მოკლავს ადამიანს, არავინ არ მოიპარავს და ისეთი სიყვარული და ერთობა იქნება, მაშინ ბუნებრივია, რომ საერთოდ არ იქნება არანაირი ინსტიტუციები და არაფერი ძალადობა არც დაგჭირდება, მაგრამ სანამ იქამდე მივალთ ამ გზაზე, ამ გზაზე ხდება ხოლმე, როდესაც ჩვენ პიროვნულადაც და ასევე სახელმწიფო თავისთავად იზოლებული ვართ, ასე რომ აი ეს სიყვარულის აქტი, სიყვარული, როგორც განვახორციელოთ რაღაცნაირად ასეთი ფიზიკური საშუალებების გამოყენებით, ბუნებრივია, სხვანაირად პირიქით უარეს შედეგს მივიღებთ. ამიტომ აი ესეც უნდა შევხედოთ, რომ არის ის, რაც გზაში ყოფნით არის გამართლებული და კეთდება და აუცილებელია, და არის რაც გადაილახება, რაც დაიძლება და რაცზეც აუმაღდებით ხოლმე, როდესაც ვაღწევთ ისეთ სულიერ სიდიდეს და ისეთ სულიერ სიმძლავრეს, როდესაც ჩვენ მინიმუმზე დაგვჭირდება ძალის გამოყენება და ჩვენი შინაგანი სულიერი მდგომარეობით და მიდგომით ჩვენ გარშემო არ გამოვიწევთ იმას, რომ დაუშვათ ესეთი მოქმედებები იყოს და არ მოგვიწევს ესეთი უხეში ძალის გამოყენება და ასე შემდეგ. ასე რომ ამაზე საკითხი ისევ და ისევ ვაბობ, არის გადასაწყვეტი თვითონ პიროვნების, რომელიც აღმოჩნდება ამა თუ იმ სიტუაციაში. შეიძლება ჩვენ ვერც გავთვალოთ, როგორ მოვიქცევით ამა თუ იმ მდგომარეობაში. პავლე მოციქული ამბობს, რომ ვინც სანამდე მიაღწია, ისე უნდა იმოქმედოს და იმ საზომით უნდა იმაზე უნდა დადგეს და თუ რამე კიდევ საჭიროა, ღმერთი იმასაც გაგიხსნით, ანუ წმენით იმოქმედეთ. აი მის თავისუფლებას გვაძლევს და მოქმედების თავისუფლებას. ახლა რაც შეეხება ჩვენ საკითხს და უბრუნდეთ აი ეს რა ახალწელთან დაკავშირებით ხდება, რომ ჩვენ მიუხედავად იმისა რომ ყველა ჩვენგანს გსურს, გვინდა და ერთმანეთის ვუსურებთ ხოლმე ჯანმრთელობას, სიკეთეს, თავისუფლებას, რაღაც კეთილდღეობას, მატერიალურს თუნდაც, შედეგად ყოველთვის ჩვენი ლოცვის პასუხად ვიღებთ შეიძლება საწინააღმდეგოსაც კი ფიზიკურ დონეზე ვამბობ ჩვენ. იმიტომ რომ აი აქ არის სწორედ ამაში ეს მნიშვნელოვანი, რომ ეს განსაცდელები და ეს პრობლემები, რომელიც რა თქმა უნდა არავის არ გვინდა ჩვენ ეს იყოს, თუმცა როდესაც ჩვენ ჩაუღრმავდებით ამას, ჩაუკვირდებით, ესენი დაიძლება ნამდვილად იმით, რომ როცა მივხვდები თუ რა ტურშებს მეტი ამას, რა ხდება, და ამიტომ თანდათან ადამიანი ხდება ღმერთის წინაშე, უკვე მაღლდება ამ განსაცდელებზე, ამ თავის გაგებით, ამ თავისი წოდომით, და სწორედ ეს არის ბოროტების ძლევა. მაცხოვარი თვითონ, ახლა მოდით ისევ დავუბრუნდეთ ჩვენ თემას, ჩვენ ახლა ეს გადაცემა ამ წელს არის ბოლო და ამიტომ მე მინდა რომ მაინც ამ თემის გარშემო ვისაუბროთ, რაც შეეხება აი ამ ახალ წელთან დაკავშირებით. ჩვენ ახლა ვცხოვრობთ როგორც ეკლესია ამ სამყაროში, რომელიც არ ეკუთვნის ამ წოდისობას, მაგრამ ამავე დროს როგორც ბიოლოგიური არსებები, როგორც ადამიანები, როგორც აი ფიზიკური არსებები, ჩვენ ვართ ამ წოდისოფლის აი ამ ნაწილი, აი ამ ეპოქის, კონკრეტულად აი ამ დროის, რომელშიც დღეს ვიმყოფები და ამ სივრცის თუნდაც და ამ ერის, და ამიტომ ჩვენ ამას გვერდს ვერ აულით, ჩვენ ამ ვცხოვრობთ ამ ორის შეხამებით. ამიტომ ეს ახალი წელი
რომელიც ახლა რომელიც იწვევს ჩვენ ამ მოლოდინს, როგორც ვთქვით, აი რომელიც არის ისე დროსთან დაკავშირებული, თავად მაცხოვარი. მაცხოვარი არის სწორედ აი ამ სულიერი ბიტურ შევხედოთ, მოდი ასე ვთქვათ, რომ მთლიანად არ ხშტანდკას ამ ახალი წლის აი ფიზიკურმა გაგებამ და აღნიშნამ, ასე რომ არ გავ პირველ ადგილზე დავაყანოთ ის თუ ვინ არის თვითონ ქრისტე, რომელიც არის დრო, რომელიც თვითონ დროის გარეშეა და რომელიც ამ ჩვენ დროის დინებაში, მარა დინებაში, ამ სამი დროის განზობილებაში შემოდის და ფაქტიურად აჩერებს დრო. ანუ ეს არის მარად ახალი წელი და მეცაც გეტყვით, რომ ყოველი ახალი წელი, ყოველი ბრუნი, რომელსაც კედებ ამ მატერიალურ სამყაროში, ეს არის კიდევ ერთი შესაძლებლობა, რომ აი ეს ადამიანი ისე შეიცნოს მაცხოვარი, რომ თავის არში გააჩეროს დროის დინება, ასე რომ ვთქვა. იმიტომ სამი დროის ძალა ადამიანზე აქვს, დროს ძალა ამ სამ დროს იმ შემთხვევაში, როდესაც არის რწმენის ნაკლებობა და არ არის შეცნობილი მაცხოვრის მისია. აი მაშინ ეს არის წარსული აწმყო და მომავალი. აი როდესაც ადამიანი ცხოვრობს მიწიერებით ძირითადად და აი ეს ორომტრიალია, ეს სწორედ ეს წუთი სოფელი, რომელიც მუდმივად ბრუნვაშია, იმიტომ კი არა რომ სასულო ბრუნვაში იყოს. და ერთხელაც იქნება ადამიანმა ისე გაიგოს და ისე მიხვდეს იმის საღთომელს უმთავრეს, რომ გაარღვიოს ეს დროის მოძრაობა და თავის თავში გააჩეროს, ანუ შეიცნოს ის, რომელიც აი ამ დროის წარმავლობით წიაღში შემოვიდა, როგორც უძრავი დრო, როგორც უჟამო ჟამი, ესე რომ ვთქვათ, და რომელიც გველოდება ჩვენ, თუ ჩვენ როდის გავჩერდებით. ანუ ჩვენი ზრუნვა და შფოთი როდის დაილება და როგორ მივენდობით იმ მისანდობელს მთლიანად. გავსოთ, მაცხოვარი ლაზარეს საფლავთან დგას და მართას ეუბნება, რომ აღდგება შენი ძმა, და მართა ამბობს, რომ უფალო ჯერა და წამს, რომ აღდგება აღდგომის დღეს, და მაცხოვარებას მე ვარ აღდგომა და სიცოცხლე, ვისაც მე წამვარ ის რომც მოკვდა სიცოცხლებს, ახლა აღდგება. ეს აი ეს არის სწორედ, რომ ეს ლოდიც ყოველთვის ახლა შეიძლება ეტიმოლოგიურადაც კი ლოდინთან არის დაკავშირებული. აი ადამიანი როცა ლოდი მაწევს გულს, ეს იმას ლოდინი, ანუ მიგორებულია ლოდი ლაზარეს საფლავთან და ველოდებით მომავალში მის აღდგომას და ამ დროს შემოდის აი ამ თვითონ თავისთავად, რომელში დროში გინით არის და არა გარეთ, რომელიც არ არის აი ამ დროჟამს დაკვემდებარებული, მაცხოვარი შემოდის და ამბობს ლოდი გადააგორეთ, ანუ შეწყვიტეთ ლოდინი, მომავალში შეწყვიტეთ, მე აქ ვარ. აი ეს მარად აქ ყოფნა, აი ეს წერტილი მარად აქ ყოფნა, სიცოცხლის აქ ყოფნა. აი სანამ ამას არ შევიცდოთ ბოლომდე ჩვენ თავში, მანამდე აი ამ დროის დინება ჩვენთვის მუდმივად იქნება. და სწორედ ეს, რასაც ჩვენ ვამბობთ, მეორედ მოსვლა და გამოცხადების წერია, რომ ბოლო მომენტში, სადაც მაცხოვარი მოვა, ეს დრო აღარ იქნება, დრო გაჩერდება. ეს ძალიან საინტერესო თემაა და ბევრი შეიძლება ამაზე ვისაუბროთ და შემდეგ გავაგრძელებთ ამ თემაზე საუბარს. ახლა ზარია ჩვენს ეთერში გისმენთ. მამა, დაგლოცე. დაგლოცე თუ მე ერთი შეთქვა მაქვს. ჩემი ქმარი მოინათლა 5 წლის წინ. ხო და ახლა ოჯახს ვაიძულებს, რო ყველა გავხდეთ ქრისტიანები. შვილები მონათლილი არიან, მე არავარ მონათლილი. მე ქრისტიანობაზე ძნაღბეგი არ ვიყავი, მაგრამ ისეთი იზოლებული ხვდი ის ოჯახს, რომ როგორც ეკლესიაში ლოცულობენ და იმაშიდან, ისე უნდა მოიქცეთ ჩვენს. და თვითონ მასაც უნდა ხდელობა. მე არ მინდა ხდელობა. ამის გულისის მე ოჯახს ვანგრევ. და მამაოები ყოველთვის ეუბნებიან, რომ იგიო, შენი გაიტანეო და თავი ისო დაგემორჩილებაო. ძალა ესა, მე ქრისტიანობა უკვე წარმოვიდგინე ძალადობაზე. ასე უნდა იყოს, ასე უნდა მოგექცეს ოჯახს. ოჯახს საერთოდ მე ისე გამიგია, რომ ეკლესია ქმნის ოჯახს. ხელს უწყობს და ეგ დასაგებია. ესენი ეს პირიქით ოჯახში გვეჩხუბება. სულ ჩხუბი გვა 5 წელია, ჩვენ ურთიერთობა ნორმალური არ აღქონია ოჯახში. შვილებთანაც და ჩემთან. როგორ მოიქცი? გაბატონო, თუ კი შესაძლებელია, თქვენ შეგიძლიათ დატოვოთ თქვენი ტელეფონი.
დიახ, ჩვენთან აქ და მერე სტუდიის შემდეგ ჩვენ ახალ შესაძლებლობის პარკებში გავცემთ პასუხს, მაგრამ მერე შეიძლება ჩვენ კიდევ ერთმანეთთან ვისაუბროთ კიდე და რაღაც უფრო ხმად გავარკვიოთ ეს საკითხი, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია და ეს არ არის მხოლოდ ამ ქალბატონის ტკივილი და ეს არის ძალიან ისეთი სამწუხარო ტენდენცია ჩვენში, როდესაც ეს ამას ქვია აი ზედმეტი მოშურნეობა, რომ ვთქვა. ცალმხრივად შეგვიძლია ვთქვა ყოველგვარი ორაზროვნების გარეშე, რომ ქრისტიანული მოძღვრება, ეკლესიის მამათა სწავლება და თავისთავად სახარება გამორიცხავს, აი რაც თქვენ ახლა თქვით, ამ მეთოდით ზემოქმედებას მეორე ადამიანზე, რათა მას მივალყებინოთ ქრისტეს ჯული. მაშინ ჩვენ არაფრით არ ვიქნებით განსხვავებული სხვა რელიგიებისაგან და ქრისტიანობასაც ვაქცევ ძალობის რელიგია და თქვენი სახარებაც წერია, თქვენი საქმეების გამო წარმართებს შორის იგმობაო ჩემი სახელიო. ანუ ასე რომ ეს მიდგომა, ასეთი უხეში მიდგომა, ქალბატონო, არაფრით არ არის ეკლესიის მდგომარეობა და თუნდაც მამავებიო თქვენ რო თქვით მოძღვრებიც რომ ამბობდნენ, მოძღვარიც არ არის ამ შემთხვევაში მეტრი და საზომი ეკლესიის სწავლების. მოძღვარიც ადამიანია და ამ შემთხვევაში არც იმას უნდა დაერწმოთ და იცოდეთ რომ მხოლოდ ამხოლოდ სიყვარული და პირადი მაგალითით შეიძლება აღვზრათ მეორეში მოშურნეობა, აღვზრათ. მაცხოვარიც ამას აკეთებს, მაცხოვარი მიგვიზიდა ჩვენ იმის გამო რომ შეგვიყვარა და ერთ მაგალითს გეტყვით. ბიბლიაში არის ესეთი მაგალითი, როდესაც ბიბლია ებრაელ ხალხს ჰქონდა ესეთი ბრძოლები და იყვნენ ტყვედ წასხმულები და მტერი შემოიჭრა მათ, ერთ-ერთი ოჯახიც გაერიდა, როგორც ჩვენ ვართ ახლა ემიგრანტები, დევნილები, ასევე იყვნენ სხვა ქვეყანაში ცხოვრობდა, ორი ბიჭი წაიყვანა და იქ უკვე ბიჭები დაქორწინდნენ წარმართებზე, ძლად ყავდა ამ ქალბატონს ის წარმართი, რომელიც ერთ-ერთი სახელი იყო რუთი. იქ ბიჭები გარდაიცვალენ იმ ქვეყანაში და ეს ქალი ბრუნდება ისრაელში, ისე როცა მშვიდობა დადგა. ერთ ძლები მოყვებიან ამ ქალს. და ეს ეუბნება, მე შვილი არ მყავს მეტი, სად მოდიხართ? ახალგაზრდები ხართ, დარჩი თქვენ ქვეყანაში, გათხოვდით და გაიჩინეს შვილები. არაფით არ მოშორდეთ და საბოლოოდ ერთი ძლივს მოიშორდეთ და მეორე რუთი, რომელიც უკვე ხდება შემდეგ ბებია დიდი ჩვენი დავითისა, მე ფსალმონისა და მეფისა. რუთი და გენეალოგიაში არის შესული მაცხოვრის გენეალოგია, რის გამო რუთი არ ტოვებს თავის დედამთილს და ეუბნება, სადა შენ წახვალ მეიკწავა, შენი ერი ჩემი ერი იქნება, შენი ღმერთი ჩემი ღმერთი იქნება, აი რას აკეთებს სიყვარული. ისე შეაყვარა ამ ქალმა თავი თავი რძალს, რომ წარმოიდგინეთ, ქმარიც არ ყავს და მიყვება ამ ქალს, იმიტომ სიყვარული ნახა მასში და აი ამიტომ წირავს თავს ეს ქალი და ამიტომ ხდება ისრაელის ღმერთი ამ წარმართი ქალის ღმერთი. არ ასეთები იყვნენ ქრისტიანების პირველ საუკუნეში. ისინი ქრისტიანობას ავრცელებენ იმ ქვეყანაში, სადაც იყო რომის სამართალი, სადაც იყო სისასტიკე, სადაც იყო ყველაფერი აბსოლუტურად ამ დროს შიშველი ხელებით, მაგრამ ცხელი სიყვარული სავსე გულით ისინი მიიზიდავენ, ყურადღებას იპყრობენ აი იმ ხალხის, რომლებიც სიმდიდრეშია ჩაფლული და ძალაუფლება აქვს თავზე და ანგრევენ ამ ძალაუფლებას, ვინაიდან მათ აჩვენეს მაცხოვრის სიყვარული. აი მთელი სახარებაც აი ეს ასწავლის, ჩვენ ერთმანეთს უნდა ვაჩვენოთ ღვთაებრივი სიყვარული, ჯვარცმულ სიყვარული და შემდეგ ეს სიყვარული თვითონ აკეთებს გამოწვევას, თვითონ იზიდავს ჩვენკენ ადამიანებს, ეს იგივე ცოლი, შვილი, ქმარი, ვინც არ უნდა იყოს და მხოლოდ აი ეს არის ის გზა, რომითაც ჩვენ შეგვიძლია ქრისტიანობაში სხვები შემოვიყვანოთ. ამაზე კიდე შეიძლება ვისაუბროთ შემდეგში. ახლა ზარია ჩვენს ეთერში. გისმენთ კინასვენი? არ არის? ზარი არ არის. არ არის. დაგლოცეთ მამაო. დაგლოცეთ უფრო ისაუბრეთ. მე მაინტერესებს ვარ ფეულებრივად მარხვაზე, მაგრამ რამდენად ვითვლებით მარხული, როცა ყველაფერი არის გემოდიზიფიცირებული და მოწამლული. განსაკუთრებით პურზე მაქვს აქცენტი გამახვილებული, იმიტომ რომ ყველა პურის ასაფუებელი დროში შემოდის თურქეთიდან და რისგან არის დამზადებული, ნამდვილად არ ვიცით. ძალიან ძავრობ, იმიტომ რომ მინდა რომ ნამდვილად იყო მარხვაზე, მინდა რომ ჩამეთვალოს ეს მარხვა, მაგრამ რას ჭამთ არ ვიცით ნამდვილად. არაფერი ჩვენი არ შემოდის, არაფერი ჩვენთან არ მზადდება, ყველაფერი შუ შემოტანილია. ხო და ვითვლებით თუ რა მარხული, მე მაინტერესებს ძალიან.
ესეც ძალიან ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა და საერთოდ ძვირფასო დებოდაც მეებო ქრისტიანობა არ არის რელიგია, რომელიც არის ნორმების და წესკანონების შესრულებაზე ორიენტირებული. ჩვენ არ ვწochondებთ იმის გამო, რომ რაღაცებს სკრუპულოზურად დავიცავ და რაღაცები დავუშვათ იქ არ შეგვეშლება თუ შეგვეშლება, ამაზე არ არის დამოკიდებული. ამ შემთხვევაში მარხვა რასაც ეხება, ეს მარხვა ძალიან ღრმა საკითხია. თუ ჩვენ აშკარად ხედავთ რაღაცას, ну, ნამდვილად ვიცით, რომ არის ეს არასამარხო პროდუქტი, ბუნებრივია ჩვენ ვიკავებ თავს, მაგრამ ჩვენ მაშინ ჰაერს უთქავთ ისეთ გამონაბოლქს და რამდენი რამე არის და უამრავი ესეთი მდგომარეობა არასრულყოფილების გარემოში ვართ. პავლე მოციქული ამბობს, რომ მე თქვენ გითხარით, რომ განერიდოთ და ურთიერთობა არ გქონდეთ ბოროტებთან და ცოდვილებთან, ოღონდ არ ამწუთი სოფლისო. მაშინ მოგიწევთ და საერთოდ გასვლამ ქვეყნიდან. ანუ თუ ჩვენ ასე სიღრმეში ჩავალთ, რომ ის ზეთიც იქნება ცხოველურია, საზღვარგან და შემოდის ის საფუარი და ყველაფერი, მაშინ შეიძლება მოგვიწიოს საერთოდ ტყეში გასვლა და იქ რაღაცა ქამასოკოტი ან რაღაცები ტყვება, ძირხვანები და ბალახეულები, როგორც იყვებოდნენ ბერები და გასაგებია, მაგრამ ამ ჩვენს არასრულყოფილებას ხედავს უფალი, იმ გარემოსაც ხედავს. ამიტომ აქცენტი ჩვენ ქალბატონო ძვირფასო, თქვენ გააკეთეთ უფრო იქითკენ ის გენ მოცირებული პროდუქტი, რამდენად არის სამარხო თუ არა, უფრო ჯობია, რომ თქვენი საუბრის ტონი რამდენად არის სამარხო, თქვენი გულის ფიქრები, ზრახვები, თქვენი ნაბიჯები, როცა მიდიხართ, თქვენი დაუშვათ ყური, როცა ისმენს ინფორმაციას, რამდენად არის ის გენმოდიფიცირებული სიტყვა უხეშად რო ვთქვა ბჭყალებში, ანუ რამდენად არის ნარევი მასში ჭორები და რაღაც ცრუ ინფორმაციები გაზავებული, რომ იმიტომ ის რომ შემოდის სიტყვა ითესება, ჩვენ იწამლავს მაცხოვრებელს, ზა რაც ბაგიდან ამოდის ის ბილწავს ადამიანს, რაც ბაგეში ჩადის, ხო, იმ რაღაცეებმა, რაც თქვენ თქვით, მე თუ მარხულობ და მარხვით ვიღე პურს, შეიძლება ის საფუარი იყოს რაღაცნაირად გარეული, რაღაც არასამარხოში, მაგრამ ეს ჩემ სხეულში გაივლის და გავა, მაგრამ მე მაინც მარხვა ჩამეთვლები, იმიტომ რომ მე ვიმყოფები ამაში და მე სხვა გარემო არ მაქვს, დია რომ შემეძლოს კი ბატონო, მაგრამ უფრო ყურადღება მარხვა დაცვას ნიშნავს, ჩვენი სული შენახვა და უფრო ყურადღება რა არ შემოგვაპაროს ბოროტმა სიტყვები, რომელსაც ჩვენ ვამბობთ, გვეგონოს რომ სამარხო სიტყვა, ანუ სამარხო მე რას ვამბობ, დაცული უფლის მიერ წმენით ნათქვამი და არ გაურიოთ სწორედ იქ ბოროტ მარ მოგვატყუოს და ჩვენი ბაგიდან არ წამოვიდეს სხვა ისეთი სიტყვა, რომელიც ადამიანს ტკივილს მოუტანს, წენას მოუტანს, ადამიანს ცხოვრებას მოუწამლავს. ჩვენი ნაბიჯები არ იყოს არეული და არ სამარხო ნიშნავს, რომ გვეგონოს, რომ სწორ გზაზე მივდივარ და სწორად მივდა სინამდვილეში ამ ჩვენმა ნაბიჯებმა რაღაცა ბოროტება არ გამოიტანოს და ჩვენი თვალი არ გაგვექცეს იმ სანახებისგან, რომელიც არა სამარხოა, ანუ არ არის უფლისგან მოსაწონი და ამან არ მოუტანოს ხებსაც და ჩვენს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ თქვენ თუ ამით ჩაანაცვლებთ, ანუ ყურადღებას და ინტერესს გადაიტანთ უფრო ამითკენ, დარწმუნებული ვარ, ეს ყველაფერი გადაფარავს თუნდაც იმას, თუ კი იქ რაღაცები არის ცხოველი, იმიტომ სიყვარული უამრავ ცოდვას ფარავსო, ასე წერია სახარებაში. ახაც ზარია ჩვენს ეთერში და შემდეგ ამ არხვის საკითხს კიდე შევეხებით. გისმენთ გენას ვალე. დიახ, გავაგზელოთ, ჩვენ ახლა საუბარი გქონდა შინაგან წინა ამ კითხვის წინ იყო საინტერესო იქ ჩვენ. ადამიანი, რომელიც დროშია ერთი წვრივ, ჩვენ როგორც სოციოკულტურული არსებები, ამა თუ ერის, ამა თუ დროში ვცხოვრობთ, ჩვენ განვეკუთებით ამას და სწორედ დიოფიზიტობა და სწორედ მართლმადებლობა იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ამას ვაღიარებთ, ვიღებთ ამ ცხოვრებას, ვცხოვრობთ ტოტალურად, მთელი არსებით, მთელი ფესვებით, ყოველდღიურობით, რომელშიც ვიმყოფებით, აი ეს არის ქრისტიანობა და ამავე დროს ჩვენში ცხოვრობს ის არსება, რომელიც თავისუფალია დრო და სივრცის მონობისაგან შინაგანად. ოღონდ ეს თავისუფლება უნდა განხორციელდეს და დროჟამი სწორედ იმიტომ გვაქვს მოცემული ჩვენ, რომ თანდათან ჩვენგან, რომლებიც ვართ არსებები დროს დაქვემდებარებულები, ავიდეთ, აუმაღლდეთ და ჩვენში მივწვდეთ როგორმე, როგორც პავლე წერს, იმ არსებას ჩვენში, რომელიც აგვისახლა ჩვენ,
ჩაგვესახლა და ჩაგვეღვარა სულიწმიდით ნათლისღებისას, რომელიც თავისუფალია დრო და ჟამის ქვედამზიდი გავლენისაგან და აქ ძალიან მნიშვნელოვანი შოთა რუსთაველის ვეფხისტყაოსანში ნესტანის წერილში არის ასეთი ადგილი, სადაც ნესტანი წერს ტარიელს ამდენ სიტყვებს: ღმერთსა შემვედრე, ნუ თუ კვლავ დამხსნა სოფლისა შრომასა, ჰაერსა წყალსა და მიწასა წყალსა და ცეცხლსა ჰაერთა თანაძრომასა, მომცეს ბრთენი და აღვფრინდე, მივხვდე მას ჩემსან დომასა, დღითა და ღამით ვხედვიდე მზისა ელვათა კრთომასა. აი ეს მზისა ელვათა კრთომა, ეს არის მაცხოვარი, რომელიც გამოგვიშუქდა ჩვენ, როგორც პავლე მოციქული ამბობს, რომ ღმერთმა, რომელმაც ბრძანა სიბნელეში გაბრწყინდეს ნათელი, ასევე გამოაშუქა, გამოაბრწყინა ჩვენს გულებში ქრისტეს შეცნობის ნათელითო. აი ქრისტე ამ ქაოსში, ამ წარწმედაში, ამ სამი დროის, აი ამ უკუნში, უკუნში, სადაც წვდიათში, ის დროს შემოდის უდრო ჟამი, რომელიც გამოგვიშუქა ჩვენ სახე და აი ნესტანი თხოვს ტარიელს შემავედრე ღმერთს, რომ აი ეს ოთხი სტიქია, რომელიც ჩემში ადამიანურ ბუნებაში, რომელიც მიმეზიდება დაბლა, რომელიც მიჩრდილავს მე იმ დაუვალ, დაუღამებელ ნათელს, მზეს, რომელიც არის მაცხოვარი თვითონ. აქ არა აქ მნიშვნელობა იმას, რუსთაველი არ ახსენებს საერთოდ ქრისტეს, რუსთაველი ვეფხისტყაოსანში მთელი ნაწარმოები მერწმუნეთ, რომ გაჟღენთილია მაცხოვრის მოძღვრებით და მისი სიყვარულით, ბზეც თვითონ მაცხოვარია. და სწორედ რომ აი ამ ოთხზე, სტიქიაზე, რომელიც ქვევით მიმეზიდება, აუმაღლდე ფრთები, მომეცეს წმენის ფრთები, დიახ, რომ დღითა და ღამით ვჭრედე მზისა ელვათა კრთომასა, ანუ აი დაუღამებელ ნათელს მეც ვჭრედე უწყვეტად. აი ამისკენ მივდივარ ჩვენ. დროჟამით სწორედ იმისთვის მოგვეცა ჩვენ, რომ მან გამოგზარდოს ჩვენ, ვიდრე მოვა დრო, რომელსაც დრო არ ექნება, რომელიც ჩამოშლეს ამ უდრო დროს და როგორც გითხარით, მეორე მოსვლის წინ დრო არ იქნება, ჟამი არ იქნება. სწორედ დროშია ჩვენი ტანჯვა, რომ რაღაცა რაც გვიყვარს მიდის, რაც ძალიან გვიდა რომ ახლა იყოს, ჯერ არ არის, და ეს სამი დროის ჭიდილის შემდეგ უკვე ამოვიზრდებით აქედან და აი ეს არის წამი, რომელიც შედგება, გაჩერდება და არასდროს არ გაწყდება, და წამი, რომელიც იქნება გაჟღეთილი მაცხოვრის ენითა, უწერელი სიყვარულითა და ნეტარებით. ზარია ჩვენს ეთერში. დონა პანოკოს მოძღვარი. გისმენთ? კარგით გავაგზელოთ. ასე რომ ყველაფერი რაც ამ ქვეყნად ხდება, ძვირფასოთებო და ძმებო და ჩვენი სურვილები, ჩვენი ნატურები და ჩვენი რწმენის გზა და ყველაფერი საბოლოო ჯამში და ის თუნდაც ჟამი რომელიც არის წუთი სოფელი, რომელიც მოგვეცა ჩვენ, მოგვეცა იმისთვის, რათა ერთხელაც იქნება ჩვენ ამ ჟამიდან ამოვიზარდოთ და იმ უჟამო ჟამს, რომელიც აი ამ წუთი სოფელში შემოიჭრა ქრისტე მკვდრეთით ამდგარი, რომელიც უკვე მამის გვერდით არის, მარჯვნივით არის, ჩვენში მიაღწევს მაცხოვრის თავის სული წმიდის ძალით ისეთ სიცხადეს, ისეთ სინათლეს, რომელიც ამ სამი დროის მიღმა ამაღლდება და უწყვეტად, ისე როგორც მაცხოვარმა თქვა, რომ მე და мама ერთი ვართ, ასევე ჩვენს ადამიანურ ბუნებაში, ჩვენში სული წმიდა მიაღწევს ისეთ სიმაღლეს, ისე აღფრინდება და აგვიყვანს მაღლა, ამ სტიქიების მაღლა, ესე ჩვენ შეგვიძლია აი ამ დაუღამებელ ნათელს ჩვენც მოუცილებ და ჭრედე და ვისუნთქოთ, როგორც ჟანგბაც ვსუნთქავთ უწყვეტად, ასევე სიცოცხლის ნეტარებით. აი რისკენაც მიყვავართ ჩვენ უფალს და აი რისთვის მოგვეცა ეს წუთი სოფელი, ის როგორც ერთგვარი ჩვენი აი ამ მდგომარეობამდე ამუყვანებელი საშუალება. დიახ, ახლა ზარია ჩვენს ეთერში, იქნებ შემოვიყვანეთ. დავაცეთ мама მოძღვარო. დაგიბრუნდით. ალო. ისაუბრეთ თქვენ ეთერში ხარ. ალო. ისაუბრეთ. ალო. ისაუბრეთ, ისმის თქვენი ხმა, ისაუბრეთ. ხოთ დაიცადოთ. გავაგზავნოთ ჩვენს
გავაგზელოთ ჩვენი საუბარი და მოკლედ აი ესე ახლა ჩვენ სანამ რეკლამაში გავალთ ეს საუბარი და ვასრულოთ რაც დავიწყეთ რომ ეს წუთი სოფელი პრობლემა წუთი სოფელში არ არის წუთი სოფელი ჩვენ არ უნდა მოვიძულოთ ეს მოგვეცა ჩვენ კაცთა მოგცა ცხოვრება უბრალოდ მიზნიდან საშუალებად უნდა ვაქციოთ ჩვენ არ ვთავდებით არ ვიწყებით და არ ვთავდებით აი ამ წუთი სოფელში საფლავით არ ვთავდება ჩვენი არსებობა ეს არის ერთგვარი ისეთი მდგომარეობაში ჩვენი სულის მოქცევა სადაც ჩვენ უნდა ჩვენში უნდა მოხდეს სწორედ იმ სიწფემ და ამაღლება როცა ჩვენ შევძილებთ უკვე ვჭრედეთ ღვთაებრივ ნათელს გავუძლოთ მას ერთგვარად აი საინტერესოა რომ ივრითზე ანუ ებრაულ ენაზე რომელშიც დაიწერა ბიბლია და აი ეს სიტყვა თვითონ წუთისოფელი რომელსაც ქართველმა წუთისოფელი დაარქვა და ეს საოცარი სიტყვა ესეც თვითონ მიმანიშნებელია რომ თუ არის წუთისოფელი ანუ ეს უკვე ერთგვარი ნუგეშია ჩვენთვის რომ ის დაიძლევა ეს გავა წუთია წამერთ და ებრაულად ქვია კლიპოტ რომელიც სიტყვასიტყვით ნიშნავს ნაჭუჭს გარს ანუ ეს ნაჭუჭი და გარსი რომელშიც რაღაცა ხდება ხო როგორც კვერცხის შიგნით ცილა და იმ ცილაში ხდება ცილის გარდაქმნა იქ ბუნებრივი ნაყოფა და ციცილა და ასე შემდეგ და ასევე ეს ერთგვარად ეს არის ნაჭუჭი ეს არის რაღაცა გარსი რომელშიც ეს სიცოცხლის მომწიფება ხდება აი ამ წყალწყალა მდგომარეობის ამ თითქოს ქაოსური თითქოს ფორმა მიუცემელი თითქოს უსამართლო და აქ ვერაფერს ვერ ვიგებთ რა ხდება რა პროცესებია მაგრამ საბოლოო ჯამში რომელიც მიდის სრული დადგომისკენ სრული დაცხრომისკენ სრული ფორმისკენ იმ ფორმისკენ რომელსაც შეუძლია სწორედ გარღვიოს საბოლოოდ ეს ნაჭუჭი გარსი და ცადა მიწა შედგეს. აი რისთვისაც არის ადამიანი ამ ქვეყნად დადგენილი და წინასახე აი ესეთი კაცისა რომელიც ცადა მიწას გაამთლიანე წინასახედ მაცხოვარმა თვითონ ღმერთმა მაცხოვარი გამოგვიგზავნა და აი ის რაც მაცხოვარში აღესრულა სწორედ შემდეგ თავის სულით ის შემოდის ჩვენ არსება შეიძლება ჩვენ არსებაც განახფთოს და ქრისტედ ქცევის გზაზე ატაროს ვიდრე საბოლოოდ შემდეგ ისეთ სისრულემდე აღიყვანოს ჩვენი ეს დაცებული ბუნება და წარმავალი ბუნება რომ როგორც სისრულემდეს მაცხოვარში მოხდა მიწიერ ადამიანურ მის ბუნებაში ღმერთის სისრულემდე როგორც ავიდა ახლა ჩვენ ცოტა ხნით გავალთ რეკლამაში და შემდეგ რეკლამაზე და შემდეგ გავაგზელებთ საუბარს ვაგზელებ ჩვენს გადაცემას ვირფასო ტელემაყურებლებო ველოდებით კითხვებს ეთერში და სანამ კითხვა შემოვა შეკითხვა შემოვა გავაგზელოთ საუბარი ჩვენ ისევ როგორც წინა ბლოკში მოგახსენეთ მაგალითად ვიახლოვდება შობა ახალი წელი ჩვენ გადაცემა ეს არის ამ წელიწადს ამ წელს ბოლო და ამიტომ მე ისევ და ისევ ამის გარშემო ვისაუბრებ და დაახლოებით ახალი წლის მნიშვნელობის გარშემო ზოგადად დრო რომელიც ჩვენ მოგვეცა რისთვის მოგვეცა ამიტომ ისევ ვამბობ რომ აი ისევ და ისევ ჩვენ როგორც ვთქვით რომ განსაკუთრებით ჩვენ ვამხნევებ და ვლოცავთ იმათ ვინც ახალ წელს შეიძლება ფიზიკურ პლანში ვერ ხვდება ისე ლაღად და ისე მხარგაშლილად და ისე უზრუნველყოფილად როგორც ვცდილობთ ხოლმე ჩვენ შევხვდეთ ვინც გარეთა ვარ და განსაცდელების გარეშე რა ქონდეთ მათ სანუგეშო და რა უთხრათ მათ აი ისევ და ისევ ვამბობ ადამიანი არის არსება რომელსაც თავისი თავი მოცემული არ აქვს დასრულებულად უხეშად რო ვთქვა აი ცხოველთა სამყაროს რო გადავხედოთ მცენარეული სამყარო იქნება თუ მინერალური სამყარო დასრულებულია ყველაფერი უფალმა შექმნა დასრულებულად ანუ ჩადო მათში ყველაფერი რაც მათი გადარჩენისთვის და ფუნქციის შესასრულებლად არის აუცილებლად არ ჭირდება საკუთარი თავის გარდაქმნა დაუშვათ იმიტომ რომ ის ჩადებული მაგრამ ადამიანში ეს ყველაფერი არის გასაცნობ თავის თავს იაზრებს თავის თავს მუდმივად ქმნის მუდმივად ლახავს თავის თავს მუდმივად გამოდის იმ მდგომარეობიდან რომელშიც ის დღიჯერჯერობით იმყოფება და ის რაც მასში მისაღწევია მისგან მასში პოტენციურად როგორც შესაძლებობა დევს არის იყო თეორია ასეთი ადრე მატერიალისტური თეორია ფსიქოლოგიაში ზოგადად მეცნიერებაში სადაც ჩვენ შეგუებას ვეძახდით ბუნების დაუშვათ ბუნების რომელიმე ქმნილება რომელიც ეგუება გარემოს ეს იქნება სხვადასხვა სახით და რაღაც შესაბამისად იმისა თუ რა გარემოში ხდება თვითონაც ისეთ მდგომარეობას იწევს მაგრამ თანამედროვე გამოკვლევები და
ესეთი ხედვით ფსიქოლოგიაში თუ სადაც იქნება ესეთი არის მიდგომა რომ ადამიანში ეგრე წოდებულად ის რასაც უნდა ეციოს ის უხილავად უკვე დევს მასში ეს ეგრე წოდებულ ანუ ის მიიზიდება სწორედ გარედან იმით რაც მასში უკვე დევს და ის ან თავშია კლავს ან მიაღწევს მიზანს. ანუ ის რაღაცნაირად სტიქიურად და რაღაც ესეთი შეგუებით კი არ მოქმედებს ამ სამყაროში, ამიტომ ამკვიდრებს ქმნის რეალობას, რომელიც მას უკვე ჩანასახით სახით გააჩინა. აი ესე უნდა შევხედო ჩვენ თავს, როგორც ის არსებები, რომელსაც უნდა გადავლახო ჩვენი მდგომარეობა და უკვე ყოველ განსაცდელს, ყოველ გაჭირებას, ეს იქნება ციხე, ეს იქნება სავამტყოფო, ეს იქნება კატასტროფა, ეს იქნება საყვარელი ადამიანის გარდაცვალება, რაც არ უნდა შეგემთხვეს ამ გზაზე, ჩვენ უკვე ამას უკვე მივიღებთ, არა როგორც გარედან მოსულ რაღაცა ბედის წერის, რაღაცა ესეთი კაპრიზისგან, უსამართლოდან, ქაოსურად ჩვენზე თავდატეხი რაღაც ტრაგედიას, რომელსაც უნდა ან უნდა გავექცე, ან უნდა ვებრძოლო რომ მოვიშორო, ან უნდა რაღაცნაირად ესეთი იდეოლოგიები სისტემები ავაგო რომ რაღაცაით გავამტყუნო ეს ყველაფერი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, არამედ როგორც აი ამ ჩემი თავის რეალიზაციის, ჩემი თავის გამოხსნის, ჩემი მიწვდომის იმისა, რისთვისაც მე ვარ გაჩენილი, იმისთვის უკვე ხელშემწყობ და იმ გზაზე მოცემულ ამ შემთხვევებად, რომელსაც გვერდი კი არ უნდა აუქციო, კი არ უნდა ვებრძოლო, კი არ უნდა გავექცე, არამედ შევაბიჯო მასში, გაგება შევიტანო მასში, მივიღო, ავითვისო, აი ესე იგი გულის გულში გავატარო და შემდეგ აუმაღდე მასზე და კიდე გავაგრძელო გზა, ვიდრე ერთხელაც იქნება იმას რისთვისაც მე ვიყავი შექმნილი და რაც შინაგანად მეწეოდა არ მივეწევი, არ მივწდები და არ ავივსები, სწორედ იმ სისრულით არ განხორციელდება ჩემში ყველაფერი ის და სწორედ ამ განხორციელების საშუალება ის რაც მატერიალურად გარშემო გვაკრავს ან წუთი სოფელი განხორციელების იმისა, რომლისთვისაც მე შინაგანად უკვე მიდევს როგორც შესაძლებლობა, რომ მე ვარ ვინ ამ წუთისოფეში. რაღაცა ესეთი ორი დღისის მოსული არსება კი არა, ამეთ ღვთის ხატი, რომელიც უნდა რომელსაც მომეცა ეს სამყარო, როგორც ჩვენ კაცთა მოგცა ქვეყანა. უბრალოდ აი ამ გამეფებამდე მე დროს ვარ დაქვემდებარებული, როგორც უფლისწული, რომელიც სანამ მისი კონფორმაციის დრო არ მოვა და ხელდასი, მანამდე ის დაქვემდებარებულია მნეებსა და მოსამსახურეებს, მათ შეუძლიათ შენიშვნაც მისცენ, წკეპლაც კი გამოიყენოთ ხშირად, მეფე აწევს ამის უფლებას და არაფით არ გამოირჩევიან ჩვეულებრივი ისეთი ბავშვებისაგან, მაგრამ როგორც კი ჟამი უდგება, ის ხდება უკვე ძალაუფლების ქონა და მეფე. აი ჩვენს ასევე დაქვემდებარებული ვართ აი ესეთ განსაცდელებს, გაჭირებულებს, იქნება სხვადასხვა ფორმის ტკივილები, მაგრამ თუ ამას ჩვენ შევხედავთ, აი ეს სწორედ ამ დიდი გადასახედიდან, ჩვენი დიდი მოწოდების გადასახედიდან, მაშინ აბსოლუტურად სხვანაირად მივიღებთ ამას და ჩვენთვის ეს იქნება უკვე მისაღებით და ასევე შინაგანად დასაძლებით, ვიდრე თუ კი ემოციით შევხედავთ ყოველ და შევეცდებით, რომ ყველაფერს გვერდი ავარიდოთ, რათა რაღაცა კომფორტისთვის ვიცხოვროთ აი წარმავალ არსებობაში. აი მაშინ უკვე სწორედ პირიქით, რასაც ვცდილობთ ამ კომფორტს, ისიც კი არ გვექნება და უფრო უარი მდგომარეობაში ჩავარდებით. ვინაიდან ეს არ არის სწორი მიდგომა. ზარია ხართ ჩვენს ეთერში? რომელი სალომი? აა, გასაგებია, ძალიან გასაგებია. 59 ფსალმუნის განმარტება მე შეიძლება პირველი ერთი მუხლი რო ვეცადო ახლა განმარტო არ გვეყოს აი ეს საეთერო დრო და მთლიანი ფსალმუნის ეს იმდენად ღრმა არ და იმდენად ყოვლის მომცველია ქალბატონო, მაგრამ მადლობა თქვენ ამ კითხვისთვის და პატარა მოციცკნოთ ცოტა რო იტყვიან ეს გრიგო პალამასა კარგად ესეთი ნუ თუ იმის გამო რომ მე ბაღში ყველა ხილს ვერ მივირთვ, ვერ არამაქვს უფლება რომ რამდენიმე ცალი მოვწყვეტო და მივირთვაო. ანუ თუ იმის გამო რომ ყველა მთლიანად მთელ წყალს ვერ დავლებ, რაღაცა პატარა პეშვით არამაქვს უფლება რომ იმ პეშვით დავლიო წყარო და აი ესე ჩვენც ეს არის მართლა უზარმაზარი სიბზნე და უფლის წყალობა მთელი 50 მ სალმონი, მაგრამ ჩვენ შევეცადეთ პატარა ერთი პეშვი დავაგემოვნოთ, მივიღოთ და დავიწყლოთ სული. ჯერ თვითონ
ისტორია მოგეხსენება თქვენ ამ 51 ფსალმუნის დაწერის საოცარია და რომ ეს დაიწერა დავითმა მაშინ როდესაც მასთან მოვიდა ნათან წინასარ მეტყველი და ამხილა ის იმ მართლაც არ ვიცი ესეთ მაში ცოდვა დანაშაული ძალიან ყველაფერი შეიძლება იმ მოქმედებას უწოდოთ, რაც დავითმა ჩაიდინა თავის აყვარელი ფაქტორი მეგობრის და თანამებრძოლის ურიახეთელის წინააღმდეგ, როდესაც ურიახეთელი როცა ომში იყო და ისრაელი იბრძოდა, დავითი მის ცოლსთან ცოლი შეუყვარდა, მოიყვანა სახლში, დაორსულდა ეს ქალი, შემდეგ ეს ქალი ატყობინებს, რომ მე ორსულად ვარ, ნუ ეს იქნებოდა ძალიან დიდ თუ გახმაურდებოდა ბუნებრივია მეფეს ძალიან ისეთ მდგომარეობაში ჩავარდებოდა, ამიტომ მეფე ცდილობს ჩაფარცხოს ეს რომ ვთქვა მიმალოს ეს საქმე და ასეთ ხრიკს მიმალ უკვე იცით რა, აი ეს არის სწორედ ერთხელ როცა იწება გადაცდომა, შემდეგ მოყვება კასკადი უკვე ყველაფრის, უკვე ამდენ ბოლომდე ეფლობა და აი კლასიკური ნიმუში თუ საიდან დაიწყო ეს ყველაფერი და რიდამთავრდა, დაიწყო იქიდან რომ დავითის ერთგული მებრძოლები ომში არიან და დავითმა როცა რაღაც აი რა ისრაელი იქ ყველაფერი გაძლიერდა თვითონაც მეფე არის და უკვე საკუთარ თავს ნება მისცა რომ ცოტა მოშვებულიყო იქ წერია რომ დავითი შუა დღის ადგაო საწოლიდან და გადაიხედაო და დაინახა საბანელში რომელიც ბანაობდა იქ ქალები და ერთ-ერთი მოეწონა. ნახეთ, უკვე რა მდგომარეობა ეს არის, მოშვებული მდგომარეობა ეს არის, ხორც მიცემა რაღაც და ერთ ცოტა ისე სულიერებიდან ხორცეში გადასვლა და შედეგად ვიღებთ ის რომ ჯერ თვალი მოკრა. შემდეგ ისო შუა დღემდე იყო ესეც იმის ნიშანია რომ უკვე მოშვებულია, უკვე მაშინ როცა იქ ისრაელი ბრძოლაშია, თვალი მოკრა მოეწონა. მერეს გულში რომ ჩაუვარდა უკვე გაიგო ვისი ცოლია, მაგრამ მაინც უკვე ვერ ძლია თავს და იცხოვრა ამ ქალთან. მერე ხდება რომ ესეთი რომ დაორსულდა, უკვე უკან ვერ იხევს და უფრო მეტად ეფლობა რომ უნდა რომ ეს ახლა ისე თვითონ თავის ქმრისგან რო ყავდეს, აი ესე მოაწყოს ყველაფერი და გამოიძახა ომიდან ბრძოლის ველიდან თავისი მეგობარი დაათრო სახლში, რომ დაათრო და უშვებს ახლა რომ თავის მეუღლესთან წავიდეს და იქ მერე თქვას რომ მერე მისგან ყავს იმისოს შვილი. არ მიდის ეს ურიახეთელი სახლში, როგორ რომ მეფე შენ ახარო ჩემი მეგობრები ომში იბრძვიან და მე ცოლს როგორ მიუწევ და დივას ნახეს რომ ეს ურიახეთელი იქვე დავითის კართან იქ სასახლის კართან წევს. და რა წარმო ამას მოყვა კიდე უფრო დიდი ცოდვა რომ დავითი ატანს წერილს მხედართავართან თვითონ ამ ურიას დაბეჭდე წერე სადაც წერია რომ წაიყვანეთ ეს გაუშვით ბრძოლაში და მტრის ხელით მოკვდეს მარტო მიატოვოთ ან თვითონ არ მოკლა მაგრამ ფაქტურად მისი მოკლული აბრა აი როგორ დაიწყო საიდან დაიწყო რით დამთავრდა საშინელი ცოდვა მაგრამ ახლა ჩვენ გავაგზელებთ ამას ახლა კითხვა ჩვენს ეთერში დაგლოცეთ ერთი კითხვა მაქვს ასეთი სახარება ჩვენ გვაუწყა რომ მამა ძე და სულიწმინდა არის ერთარსება და განუყოფელი მაგრამ შემდგომ აი ნების შემდგომ კაცობრიობამ ჩვენ ქრისტიანები გავხდეთ ქრისტეს მიმდევრები ქრისტესი და არა სამების და როგორ მოხდა ეს ტრანსფორმაცია და როგორ მოხდა ამის ჩამოყალიბება დიდი მადლობა გაიხარეთ გენაცვალი ესეც ამ გადაცემისთვის ესეთი კითხვა ყველა ჩვენ ქრისტიანები ვიცით თუ რა ძნელი იყო ეს ყველაფერი აი ესეთი ამ სამების საკითხის გადაწყვე და რამდენიმე მსოფლიო კრება მოხდა იმისთვის და მოიწვიეს რომ საბოლოო ჯამში აი ეს საკითხები გარკვეულიყო. ამიტომ ბუნებრივია ჩვენ ახლა ამას არ დავიწყებთ, მაგრამ ქრისტეში გვეძლება ჩვენ ღმერთი ძირფასებო სამება ეს არის ერთარსება და განუყოფელი რომელიც გვეძლება ჩვენ ქრისტეში. მამა კეთეზე კითხებია მამა გვაჩვენ ის მე მიხილა, мама იხილა. უკვე დამთავრდა ღმერთი ქრისტეს იგი ძიება არ შეიძლება. გაუქმებულია უკვე დამთავრდა გზა იმისა, როცა ადამიანი იმეცნებდა თავისი ძალებით იმ შეუცნობელ ღმერთს. ის შეუცნობელი ღმერთი ებრაელებისთვის ის ღმერთი, რომელიც მათ ესე იგი მას მისი გამოსახვის საშუალებაც კი არ შეეძლოთ. მოდის და ეკითხებიან, мама გვაჩვენეო, პირდაპირ უბრალოდ მე და мама ერთი ვართ.
და ასე შემდეგ. ამიტომ ქრისტეს სწორედ იმიტომ, იესო ქრისტეს სწორედ იესო ქრისტეში, ამ იესოში, რომელიც დაიბადა ფიზიკურად ადამიანურად ბეთლემში და ქრისტეში, იესო ქრისტე, ქრისტე მაცხოვარს ნიშნავს, მხსნელს ნიშნავს, ცხებულს, ცხებულს იესო მკურნალს, დიახ? აი ეს იესო გახადა ღმერთმა უფლად და მაცხოვრადო. როცა თქვენ რომელი ჯვარსაცვითო პეტრე ამბობს. დიახ? ამიტომ სამება სწორედ ეს განუყოფელია. შემდეგ ქრისტე უკვე სული წმიდით ყოფობ ჩვენში. ეს მამა ძე და სული წმიდა. მამა, რომლიდანაც გამოს სული წმიდით ისახება იესო ქრისტე მარიამ ღვთისმშობლის საშოში და შემდეგ ქრისტედან უკვე მე რო ავალ მამისგან გამოვითხო სული წმინდასო, ამიტომ თავი ჯვარცმით ამაღლების შემდეგ უკვე მან მოიპოვა ამი ძალაუფლება უკვე შემდეს ჩვენ სულებს, ჩვენი სულის საშოში, ასე რომ ვთქვა უკვე სული წმინდით ისევ ქრისტე. მან სახარება წერია, თქვენ ხართ ტაძარი ღვთისა და ღმერთი ცხოვრობ თქვენში. შემდეგ მეორე ადგილს წერია, ვისაც ქრისტეს სული არ აქვს, ის ქრისტეს არც არის და სხვაგან წერია, თქვენ ხართ სულიწმიდის ტაძარიო და ეს სამივე უკვე ეს არ არის სამი სხვადასხვა არსი, არამედ ერთ არსება არის, უბრალოდ აქ არის ლაპარაკი, ის მამა არის ის მდგომარეობა, რომელიც გაცხადებამდე ჩვენში, ჩვენ ცხოვრობ აქ გაცხადებამდე იყო, ეს მამა ცხადდება შემდეგ ძეში, მე და მამა ერთად, ვინც მე მიყილა, მამა იყილა და შემდეგ უკვე შემოდის სულიწმიდით ქრისტე მოწმუნეებში, ჯერ მოციქულებში და შემდეგ ის ამბობს უკვე ვინც მე მიყილა, ქრისტე იყილა. ფაქტობრივად იგივეს ამბობს პავლე. მომბაძეთ მე როგორც ქრისტეს. უკვე მე არ ცხოვრობ, არამედ ჩემში ცხოვრობს ქრისტე. ამიტომ ყველა ქრისტიანი უკვე ქრისტეს ტვირთველია. ახლა სხვა საკითხია, როგორ არის ბოლომდე ფაქტიურად გახორციელებული, მაგრამ ესე რომ ვთქვა იურიდიულად, ანუ მონათლის ძალით, ანუ რწმენის ძალით, შინაგანად ჩვენ ქრისტე ტვირთველები ვარ და ქრისტე კიდე მამის ტვირთველია. მე მამაში, თქვენ ჩემში და ვიყოთ ერთი. ეს ერთი განუყოფელი. აი ეს რაც შეიძლება ჩვენი უბადრუკი ენით შეიძლება ვთქვათ ამაზე, ასე რომ აქ არაფერი წინამდებობა არ არის. რათა იესოს სახელის წინაშე მოიდრიკოს მოხლი ყოველგვარ მიწიერმა, ზეციერმა და ქვესკნელისამ. ქრისტეში, იესო ქრისტეს სახელში, მის აი ამ მოცემულობაში, რომელიც მამამ ჩვენ გამოგვიგზავნა, ყველაფერი გვეძლება. მთელი სამყარო ჩვენია. მამაც, ძეც და სულიწმიდა აი ამ ერთ სახელში არის ჩვენთვის მოცემული, ჩვენს ადამიანურ ბუნებისთვის საცხოვრებლად. დიახ. ზარია ჩვენს ეთერში. დაგულოცეთ მამაო. დაგულოცეთ. Алло. Дагрусу тупалма, исаубрет. Алло. Алло. Гвесмис, исаубрет. Агучишеш. Алло. Карги, гавагзелот ჩვენ 58-ებს. Ну, რა ვქნათ, აბა? გავაგზელოთ, როდესაც ვერ შეبودი შეიძლება გავთიშოთ თვითონაც წვალობს და დიახ, 50-ე ფსალმონის გარშემო, დიახ. აი ახლა ეს მდგომარეობა, როდესაც აი აქამდე ჩავარდა, მაგრამ რა არის დავითი, რატომ არის დავითი ჩვენთვის ასეთი საოცარი პიროვნება, რომ მიუხედავად ყველაფრისა, რაც შევთქვით აქ, ახეს ძიმე ცოდვისა, მას ეყო გაბედულება, რომ გაესწორებინა თვალი უფლისთვის და დაენახა თავის ცოდვის სიმძიმე. და ამ დანახვით სწორედ ის იქნა ამოყვანილი აი ამ ძიმე მდგომარეობიდან, რომელშიც იმყოფება. და კლასიკური ნიმუში კიდე ის არის. ამიტომ დავითმა ის სწორედ ეს როდის დააწერა 58 ფსალმი, როცა მას ამოდის ნათან წინასწარმეტყველი. არავინ არ იცოდა ეს საიდუმლო ხომ, ის იურია მოკვდა და ის ქალი მერე მოიყვანა ცოლად დავითმა და ბუნებრივია რომ მისგან აყავს უკვე, თითქოს არავინ არ ხედავს ამას, მაგრამ არის ერთი რომელიც ამას ხედავდა ყველაფერს და მისი დიმ უფლის მადლით დაინახა ნათან წინასწარმეტყველმა რაც მოხდა და მას ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის, აი იმათ ჩვენ გვეხება მას შორისა სხვების რო ციტყვეს სხვიჭხირს ხედავს და საკუთარ დვირეს თვალში ვერ ხედავს, ბეც სხვის ძმის თვალში. ზუსტად ესე ხდება, ეს არის ნიმუში ჩვენთვის, როგორ ვერ ხედავს ადამიანი თავისი დაცემის სიღრმეს და როგორ ხედავს სხვის პატარა ბეც. დავით მას იგავი სახით ელაპარაკება რომ მიახვედროს დავითს თავისი დანაშაული და ეუბნება რომ აი ესეთი საკმეერი მეფე გასარჩებიო, რომ ჩვენთანო აი იყო არის ერთი ადამიანი, რომელიც ერთი პატარა კრავი ყავდა ცხვარი და მეზობელს ყავდაო ასობით ცხვარი. სტუმარი მოვიდა მეზობელს იმ დიდარს და წაართო დაენანა თავის სხვის დაკვრა და აი ეს ერთი წაართო რომელიც მკერთან ყავდა მიკრული, ამაზე თავისი
ხელით აჭმევდა საჭმელს. ერთადერთი საყვარელი წყვარი წაართვა და დაუკლავდა. მეფო რისი ღირსია ეს კაცი? ესე იგი იმდენად აღშფოთდა დავითი ამ უსამართლობით, რომ წამოხტა ფეხზე დადგა და თქვა სიკვდილის ღირსია ეს კაცი. გამოუტანა განაჩი, იმ წუთად ნათანის დგება ფეხზე, უბრუნდება შენ ხარ მეფე ეს კაცი. ურიასო შენს მეგობარსო ერთი შვილი ცოლი ყავდა, ერთადერთი გულში იკრავდა, მეტი არაფერი არ გაქვს. შენო რამდენი ყავდა, მთელი ისრაელი შენი იყო. დაგავიწყდაო, საიდა გამოგიყვანაო უფალმა და რამდენი მთელი სახელმწიფოს მეფე გაგხადავდა. შენი დაგენანა სხვა წაართვი ერთადერთი ეს. მოკლედ შედეგად რა არის, იმ წუთას ხვდება დავითი. აი ეს არის მონანიბის დიდი ძალა. მას ხო შეეძლო თავი მოეჭრა იქვე, მოწმე არავინ არ იყო მეტი, მაგრამ ეყო მას სიმდაბლე და მთელი არსებით მოინანია და მიეტევა, მაგრამ მან ზღო, ტკივილით ზღო ეს მიტევებდა, ის შვილი გარდაიცვალა, მაგრამ შემდეგ აი ამ ბერშაბედან აი ამ სწორედ ურიახეთელი ცოლისგან სოლომონი ჩდება. ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, ამაზეც გავაგრძელებ ჩვენ ისევ საუბარს. ზარიახა ჩვენს ეთერში იმედია შემოვიყვანთ მაყურებელს. დაგულოცეთ მამაო, გაწუხებს აი ესეთი რაღაცა შეკითხვით, რომ 31 დეკემბერს 12 საათებს საქართველოს პატრიარქი ულოცავს თელ საქართველოს, ლოცავს ყველანაირად. აი, ნამდვილი ჩვენი ჭეშმარიტი რაც არის ახალი წელი, მაგ დროს მიდის იმის ჩაწერილი 31-ის ჩაწერილი ის მიდის ხოლმე და რატო ხდება ესეთი რაღაცა? კი 25 დეკემბერს და ქრისტე იშვად ბეთლემსაო ეს კათოლიკების ის არის, მაგრამ ჩვენთვის ხო 14 ის არის, რა ქვია იანვარი და კიდევ გავარკვიე თავმომაგეჩი. გასაგებია ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ, ვისაუბრეთ როგორ. ახლა ეს არ არის დოგმატური საკითხი. ჩვენ ცხოვრობთ ამ წუთისობაში, ჩვენი ერია, ჩვენ ყველას ისე ვამბობ, ქრისტიანობა არ არის რელიგია, რომელიც აიძულებს ყველა ცხოვრებს, რომელიც ცელდება ეს რელიგია ერთნაირად ერდონეზე სენ ღმერთს დაყვანი. ასეთი ღმერთი ჩვენ არ ვიცით. ამიტომ ყოველთვის არის ამის ქვია ეკონომიას რო ვთქვათ, მოწმუნეებს შესაძლებლობების მიხედვით ისინი ცემენ დაყვანს უფალს და უფლის დაყვანისემ არის სწორედ მის წმენა და წმენის ხარისხი. ამიტომ ყველას ვერ მოვსწყობთ რომ იყვნენ ქრისტიანები. ზოგი დღეს დღისგან განარჩევს, ზოგი ყველა დღეს ერთნაირად სცემს თაყვანს. ასე წერია. ამიტომ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ითვალისწინებს რა თავისი ერის მდგომარეობას, რომელიც სამწუხაროდ იქ დაყენებული, რომელიც ერთშიც მსხემობს და ყოფობს ეკლესია, რომელიც არ ამ ქვეყნიურია და არ ამ ერის საკუთრება, არამედ პირიქით ერის საკუთრება, კი ერია მისი საკუთრება იმისთვის, რათა საზეპურო გახადოს, ანუ რათა გამოიხსნას ქრისტეში და ბოლომდე გაწმინდოს. ამიტომ ქრისტეს ეკლესია როგორც არამიწიერი, არამედ ღმერთის ეკლესია ყოფობს საქართველოში და ის ასათვისებელია, გასანათებელია, დროში ხდება ეს ყველაფერი. ამიტომ როდესაც ულოცავს პატრიარქი ახალ წელს თავის ერთ ბუნებრივია ითვალისწინებს მათ მდგომარეობას, მათ დღესასწაულზე, შედის მათ სივიწროვე, შედის მათ გაგებაში, შედის მათ ინტერესებში, მათ ცხოვრებაში, მათ ცხოვარი სასეა, მათ ცხოვარი საყოდურებდა ყოველთვის, რატო ეხები შენ ცოდვილებსო და მათ ცხოვრებას, მე ცოდვილებს დასახსნელად მოვედი და კურნალი ჭირდებათ ავამტყობებს, ეხება მათ ცხოვარი, არ გაურბის, არ უყურებს ზემოდან, არ გამოყოფს თავის თავს იმ მდგომარეობიდან, რომელშიც იმყოფებიან აი მის გარშემო ადამიანები და საზოგადოება და აი ამიტომ ეკლესიას ასე აკეთებს. ეკლესია რომ მიეც კეისარს, კეისრისა ღმერთსა ღვთისა და ამიტომ ბუნებრივია თუ კი მოსახლეობა ზეიმობს ამ დღესასაც ჩვენ ვერაუგზავნოთ. ყველამ ვიცით 14 იანვარს არის კი ბატონო, მაგრამ ვისაც წმენა აქვს, ვისაც ეკლესიური ცნობიერება გააჩნია და მრევლია, ბუნებრივია ის 14 იანვარს ლოცულ, მაგრამ არის ხალხი, რომელსაც ვერ მოვთხოვთ ასე წმენას და ჩვენ არა ვართ ისეთი თეოკრატიული სახელმწიფო, რომ ჩვენ ძალით ვაიძულოთ ყველა, რომ აი ესე მოიქცეს. ამიტომ იმათ, რომლებსაც ეს ახალი წელი, ახალი წელი და ჯერ მათი სარწმუნოება არამაღლებულა იქამდე, რომ მათთვის იყოს უფრო სულიერი მნიშვნელოვანი ვიდრე ფიზიკური, პატრიარქი, რომელიც ამერი შვილია და უყვარს და ამ სიყვარულით განასწავლის ყველაზე ზრდის, გამომდინარე აქედან ბუნებრივია მიულოცავს მათ დღესასწაულს, რათა სიკეთე სიხარულიყოს და ეს დალოცვა ახალ წელს ღამესაც შეიძლება და მეორე დღესაც და მანამდეც და ერთადერთს აკეთებს უწმიდესი, რომ უსურებს სიკეთეს და სიხარულს ყველას.
და ყველა ჩვენგანს ასე მოგვეთხოვება რომ შევიდეთ სხების გმარობაში და დავლოცოთ ყველა. ზარია ჩვენს ეთერში. მაქვს ასეთი შეკითხვა. მყავს 53 წლის შვილი და მის მერე ვინახან აკონებს. ორი აკვანი მაქვს. ეხლა მე შეშა მჭირდება, მაგრამ მეშინია ეს აკვნები რომ დავწვა ჩემ შვილებს ხვანაირად არაფერი დაემართოთ რამე და ამის გამო რას მირჩევს მამაო, რა უყო მე ამ აკვნებს? ქალბატონ, ჩვენ რა გისჯიოდაბა, ეს არ არის ისეთი საკითხი რომ სადმე ეწეროს რომელიმე დადგენილებაში სადღაც ამ დოგმატურ საკითხებში თუმცა არ არის და არც რამე. ეს არის რაღაცა რომელიც არ დაიწერება, დაუწერელია. სამეგრელოში, აი მე თვითონ სამეგრელოდან ვარ და არის ასეთი სიტყვა ვაშინერს. ეს ყველა მისის ეს იმდენად ესეთი სიტყვა, საკრავული სიტყვა რომ თუნდაც მეგრული არ იცოდეს, ყველას გაუგია სიტყვა და საქმე იმაში რომ სიტყვა პირდაპირ ვერ ვთარგმნით, მაგრამ თუ კი აი ესეთი მაინც შინარსი გვი და გავიგოთ დაახლოებით ნიშნავს ვაშინერს, ანუ არც ახსენო, ეს იმდენად შემზარავია და შემძრავია რომ აი ხსენებაც არ შეიძლება, ხომ? აი ესეთი დაუშვათ. და ამიტომ მუდმივად ეს სიტყვა კეტავს ადამიანს, რომ ეს არის რაღაცა ტაბუ დადებულები, რომელიც არ არის არც დაწერილი, არც არაფერი, მაგრამ გადმოდის მოდგმიდან მოდგმამდე და გადაეცემა და ამ სიტყვით ვაშინერსით არის დაცული. თუ რატომ არც შავეძიებით ამას? არ არის საჭირო ეს სიტყვა საკმარისი უკვე. დაახლოებით ჩვენში სამეგრელოში მაგალითად, აი დავუშვათ, იტყოდნენ ვაშინერს მერცხლის მოკვლა. აი მოდი და გავიგო და რატო ბეღურას მოკვლა შეიძლება და რატო მერცხლის არა. ვაშინერს ბევრი რამე, ვაშინერს მერცხალსო ბუდე დაუნგრიო. არც ახსენ, არაფით არ შეიძლება. ეს არის დაცული და დაახლოებით იგივე ამბობდეთ ჩვენ კუთხეში ვაშინერს ამ აკვნის დაწვა, ანუ ეს არეგების. ახლა თუ რატომ და თქვენ შეიძლება უფრო მეტიც გიჭირდეთ, ცეცხლი გჭირდებათ, შეშა გჭირდებათ, მაგრამ ჩვენ ხომ ადამიანები ვართ, რაღაცეები გაგვაჩნია ღირებულება, რომლის დასაცავა ჩვენ შეგვიძლია არა თუ შეშის გარეშე დავრჩეთ, არამედ საერთოდ ჩვენი თავისუფლებაზეც კი უარი თქვა და ფიზიკურ სიცოცხლეზეც კი. თუ კი ის რასაც ვეწირებით ღირს ამად, მაგრამ ამ შემთხვევაში მე მგონი თქვენი შვილები რო გამოატარეთ ამდენი წელი და შეინახეთ ღირს იმად რომ რაღაცნაირად ეს გაარიდოთ ამ აქტს და იმ შეშას რაღაცნაირად თუ უფალი მოწყალია და სხვანაირადაც შეგიძლიათ მოიპოვოთ აი იმისთვის რომ და ის ისიც არ ამგონია რომ ამის წარმოადგენს ხე ის აკვანი რომელიც 53 წელი არის იმდენად არის გამომშრალი რომ ალბათ ერთ ხელის გულით შეიძლება გაგითფოს მეტი არაფერი რა უნდა გააკეთოს მეტი ვერ გეტყვით ალბათ თუმცა ისე ვამბობ თუ კი თქვენი მდგომარეობა გადარჩება თქვენი სიცოცხლე თქვენი შვილის სიცოცხლე იმ აკვნის სიცოცხლით მაშინ ყველაფერი ადამიანისთვის და არა ადამიანი ყველაფრისთვის. მაშინ ბუნებრივია შეგიძლიათ და ეს არაფერი მასე ადამიანის სიცოცხლე უფრო დიდი ამ შემთხვევაში რომ გადარჩეს თქვენი შვილი არ გაიყინოს და უშვა თუ კი ეს ამ პრობლემას მოხსნით. სხვა შემთხვევაში ალბათ ყველაფერი ნათელია. ზარია ჩვენს ეთერში. დაგლოცე თუ შეიძლება. დაგლოცე თუ ასეთი შეკითხვა მაქვს. ასეთი შეკითხვა მაქვს მამაო. ორი დღის უკან იყო ქართულ არხზე ბატონი ლევან ვასაძე მოწვეული და ბატონი დიმიტრი ლორთიფანიძე ეროვნულ დემოკრატიული პარტიიდან. არ ვიცი ჩანაწერი იყო ალბათ მაგასაც და მოძღვართან ერთად სამი იყვნენ სტუდიაში. ლევან ვასაძე რომელსაც დიდ პატივს ვცემ წამოაყენა ასეთი საკითხი, ახალი ინფორმაცია საქართველოსთვის, რომ ამ 2016 წლის მაისში ფილარმონიაში ჩამოდიან კონგრესმენები, მსოფლიო კონგრესი, ოჯახური კონგრესი, ხო, როგორც მოგხსენებათ. და იქ განიხილება ბევრი საჭირბოდო საკითხები, რომელიც ოჯახის პრობლემებს ეხება ალბათ, ხო, ასე იქნება. და წარმომადგენელი არის ლევან ვასაძე, ბატონი ლევან ვასაძე. ძალიან გთხოვთ მამაო, მე ერთი შეკითხვა მაქვს. იქნებ ბატონმა ლევანმა მაინც შეიტანოს კონგრესზე?
თქვენ ციქნებით ეხლა მე ეჭვიცანებარება ეს ეკლესიის წარმომადგენლები ციქნებით იმ კონგრესზე. იქენ საკითხი დააყენოთ რამენაირად საქართველოში არსებული აზარტული თამაშების თაობაზე. ძალიან ცუდი მდგომარეობაა მამაო. მოგიწოდებს და გთხოვთ რომ საპატრიარქომ უფრო კონკრეტული ნაბიჯები გადადგათ ამ კუთხით, იმიტომ რომ ერი დაღუპილია, მომავალი თაობა იღუპება, როცა მომავალი თაობა სუიციდით ამთავრებს აზარტულ თამაშზე დამოკიდებულებას, ეს პრობლემა უკვე საგანგაშოა და მისახედია. პატრიარქმა სააღდგომო ეპისტოლეში პინაცას წარმოთქვა, რომ აზარტულ თამაშებზე დამოკიდებულებას ხაზი უნდა გაუსვა და მოვსპოთ ხო საქართველოში, ანუ გაიტანონ ქალაქგარეთ, ან რაიმე რეგულაციები უნდა შემუშავდეს. აბსოლუტურად პატრიარქის მოწოდებას ყურადღება არავინ არ მიაქცია. ეს ყოველთვის დაუშვებელია. როცა ევროსტანდარტებისკენ მივიტრაფით და შემოგვაქვს ეს მახინჯი სისტემა საქართველოში, რომ აზარტული თამაშები ამ მასშტაბებით მოედო და მომავალ თაობას ალტერნატივას არ უტოვებენ, რომ განათლების კინობის გონდა არა ამ მახინჯ სისტემისკენ, საგანგაშო მდგომარეობა და ერმა ბერმაც და ეს ეკლესიულმა ამ ეკლესიულმა ეკლესიის წარმომადგენლებაც აი კონკრეტული ნაბიჯები უნდა გადავდგოთ მამაო, რომ ამ კონგრესზე ეს ოჯახური პრობლემებიდან ეს ერთ-ერთი ყველაზე აქტიური პრობლემაა და ყველაზე აქტიური სენია საქართველოში მამაო. ეს რომელიც იწევს ძალადობას ოჯახებში, დამეწმუნეთ, გაიტანონ ქალაქგარეთ, ჩვენმა მთავრობამ არ ვიცი რაღაცნაირად რეგულაციები და რაღაცა კონკრეტული ნაბიჯები გადადგას, გაიტანონ ქალაქგარეთ ასეთი ობიექტები, იმიტომ რომ მომავალ თაობას ღუპავს ეს. ამახიჯებს სულიერად მორალურად და ეკონომიურად. გასაგები. ძალიან მტკივნეული საკითხია, ძალიან ყველა ჩვენ ვფიქრობთ ამას. აქ ალბათ ამ შემთხვევაში აი გასო თქვენ ამ დღეებში იყო უწმიდეს პერიოდისას რუსთაველის თეატრში გალბატონი ქალი პატიმრები, მოკლედ თქვა წარმოდგენა როცა გაკეთდა ესეთი თეატრი დაიდგა და მათ სცენაზე ითამაშეს და ისეთი ემოციური ფონი იყო, იმან პატიმერებიც ესწრებოდნენ და ყველას გაგვიჩნდა სურვილი, რომ აი იმ სცენიდანვე გაგვეთავისუფლებინა ის კალბატონ, მითუმეტეს მათ ძალიან ბევრ 7-8 წელიც კი ჰქონდა და ცოტა ჰქონდათ დარჩენილი და უწმიდეს როგორც ადამიანმა, როგორც მამამ, არათუ უწმიდესი რიგითებს ჩვენც კი გაგვიჩნდა ყველა სურვილი, უბრალოდ ვინატრებთ გულში რატომ არ შეიძლება რომ ეს კალბატონები ამ სცენიდანვე გავათავისუფლოთ. ისინი ხომ აბსოლუტურად არიან მოხდილი აქვს საჟილი და არ არიან საში საზოგადოებასთან პირიქით, მხოლოდ სიხარულს შეგძენენ ყველა და უბრალოდ ეს ჩვენი გულის ფიქრები და ნატურა უწმიდესმა გააჟღერა ხმამაღლა და თქვა რომ რატომ არ შეიძლება რომ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს ქონდა შეწყალების უფლება. აი ინატრა, ესე რომ ვთქვათ, აი იმ ემოციის ისეთი ფონი იყო. აი მამა თეოდორე პირდაპირ თქვა მე ქადაგებისას, რომ მე რო შემძლებო დავახა იმ წუთას ვიფიქრო, მე ჩემი შესაძლებლობა იყოს გავათავისუფლებდი იქიდან. ანუ რატომ მოუყევით ქალბატონო, აი ესეთი საკითხები და სწორედ იმას მივადექით, რომ ერთია ჩვენი სურვილი ეკლესია არ ძალადოთ, ეკლესია მოუწოდეს უწმინდეს აქ ნათქვამი ჩვენი სურვილიც გვაქვს, მეორე სახელმწიფო, უკვე სახელმწიფო რომელსაც აკლია სწორედ ასეთი მიდგომა, ალბათ ამის შედეგია ის რაც გვაქვს და ეს უნდა მოხდეს სწორედ ერთობლივი ძალისხმევით და ამ ეკლესიას რომელსაც ოდნავ რაღაცას გამოხატავს თავის ნებას და იმწუთას უკიჟინებენ სხვა მხრიდან რომ ერევა სახელმწიფო საქმეებში. ესეთი რჩევების ჩვეულებრივ ადამიანსაც კი შეუძლია სახელმწიფოს მიაყენო, რიგით მოქალაქეს, აბა ევროპა ავიღოთ, როგორ სახელმწიფო არ ითვალისწინებს რიგითი ევროპელის ხედვას, მის სურვილს, მის თუკი მითუმეტეს ის ყურადს აღებია და სწორედ დემოკრატია ამას არნიშნავს და რატომ უნდა იყოს სახელმწიფოში ჩარევა სახელმწიფო ძალობებაში, თუ კი საქართველოს კათოლიკოს პატრიარქთან ეკლესია და მე ეკლესიაში გულისხმობთ არა მხოლოდ უშუალოდ ინსტიტუციას და უშუალოდ იმერიუდო საპატრიარქოს, არამედ ჩვენ რიგი წევრებს, თემსახურებს, საზოგადოებისთვის სასიკეთო მიმართულება შევთავაზოთ, ჩვენი ხედვა, ჩვენი პროექტი სახელმწიფოს და შემდეგ სახელმწიფო წამოვიდეს ამაზე და ერთად აი ეს რატომ უნდა იყოს ჩარევა, აი ეს ვერ გავიგე და შედეგად ვიღებთ იმას რაც არის. მოდით რა თუ და ამას ბევრი თქმა, მაინც არის ხომ?
ყოველფერ მაშინ როცა აზერბაიჯანშიც კი არ არის, მაშინ როცა მოსკოვში აგზალულია და ამდენი ეს ყველაფერი და ამ დროს არ ვიცი, ალბათ ეს მე არ მინდა ახლა გადავიდე რაღაცაში, მაგრამ ეს უკვე ისე საკითხია, რომ ეს არ არის პოლიტიკური საკითხი, ეს არის როგორც თქვენ გულის ტკივილი, მე მრევლი მყავს და უამრავი დედა მოდის ჩემთან და ბავშვები, რომლებსაც ხელი მიუწვდებათ ამ ყველაფერზე და ასე დღეში არია და შედეგი ჩვენ ვიცით ეს რაც არის, ახალი არაფერი არ არის. უბრალოდ უნდა ნამდვილად უნდა გაკეთდეს რაღაცა, შეიძლება მეორე აზრი იყოს, რომ არ შეიძლება უხეშად ჩავერიოთ რაღაცა და მაგრამ ძალიან კარგად შეიძლება ამის დარეგულირება ალბათ ისეთნაირად, რომ გასაკეთებელი გაკეთდეს და ჩვენი სახელმწიფო თუ მოწოდებული იმისკენ, რომ ადამიანი, მისი მოქალაქები იყოს დაცული, ბედნიერები, ჩვენ ხო ვიცავთ ჩვენ ბავშვებს, რაღაცების ოჯახი, ასევე სახელმწიფომ რაღაცნაირი ხელი უნდა შეუწყოს, არა იმას, რომ ოჯახები დაინგრეს და აი ესეთი ტრაგედიები მოხდეს, არამედ პირიქით წაიყვანოს შიდა პოლიტიკა თუ ყველაფერი იქითკენ, რომ იყოს მეტი ჰარმონიული ოჯახები და მეტი ბედნიერება. არის ზარი ჩვენს ეთერში? ისმეთ? დავოჩეთ მამაო. დავოჩეთ. დიდოცავთ დღევანდელ დღეს. თქვენც. მამაო, ერთი შეკითხვა მაქვს. ამ დღეებში სერაფიმ საროველის ხსენების დღე იყო რუსეთში და ჩვენ საპატრიარქოს წარმომადგენელს ხატი აჩუქეს, საროველის ხატი, და იქ ვინც ეს აჩუქა, ნუ რუსეთის საპატრიარქოს წარმომადგენელმა ბრძანა, რომ იბერიაო პირველსავე საუკუნეში ეზიარაო ქრისტიანობას. და ჩვენი ისტორიკოსები, მაგალითად ჩვენი ისტორიის დედინაცვალი მარიკა ლორთქიბანიძე ამტკიცებს, რომ მეოთხე საუკუნეში აღმოსავლეთ საქართველო მიიღო ქრისტიანობა. და როცა 325 წელს ნიკეას კრებაზე ბიჭვინთის ეპისკოპოსი სტრატოფილე იყო, ესე იგი უფრო ადრე იყო, არა? და რატო ვამბობთ, რატო ხო ჩვენ აღმოსავლეთ და დასავლეთ საქართველოს? ხო, იმას წინაპირობა ჰქონდა ნიროს ასეიძახიან სომხებმა გამოუშვა, აუკეთო იქ წინაპირობა არისო ქრისტიანობისა, და თუ წინაპირობა ამ ასე იყო, ეს იმას ხო ადასტურებს, რომ საქართველომ დასავლეთმა მიიღო პირველსავე საუკუნეში, საიდან შემოვიდა ანდრიატი და სამი წმინდანი აქრისტიანებდა საქართველოს, ხო? და აი მაზე მინდა მამაო პასუხი გამცეთ, ხვერთი ქფარავდეთ, ხვერთი შეგაროდეთ. გასაგებია. ჩემო ბატონო, არ ვიცი, მე ახ ასე მკვეთრად საიდან შეიძლება დამტკიცდეს და ვის აქვს უფლება, რომ მარტო ათულა დაიწყოს მეოთხე საუკუნე და შეიძლება ჩვენ არასწორად გავიგეთ. მე თვითონ კაპიტან მარიკა, მეც მასავლი და მეც ისტორიული დაამთავრე უნივერსიტეტი, მაგრამ ვერ გეტყვით ვერაფერს. უბრალოდ შეიძლება ხაზგასმა იყო ქრისტიანობის სახელმწიფო რელიგიად გამოცხადებაზე და არ ამგონია, რომ კატეგორიულად ასე დიდონის ისტორიკოსები ეწინააღმდეგებენ იმ ფაქტს, რომ თუდაც აჭარაში ანდრია მოციქული, მატათა, იქო სიმონ კანანელი და ჩვენო სწორედ აბა ასე არა ვარ, ჩვენი ეკლესია სულ ჩვენ ანდრია პირველწოდების მოქცეულები ვარ და თვითო გიორგი მთაწმინდელი ანტიოქიის პატრიარქის წინაშე იცავდა თავის ჩვენს ავტოკეფალიას, იმით და უპირატესობას უბრალოდ უცა დავაიყო ეკლესიების უპირატესობას, თუ ვინ რომელი როდის უნდა დასახელებულიყო, რომ ჩვენ უფრო პირველები ვართ, იმიტომ რომ ჩვენ ანდრია პირველწოდების მოქცეული ვართ, ანუ პირველად ვინც პალმა ვისაც მოუხმო, და ესეც ფაქტია რა, არის ეს გადმოცემა და ტრადიცია, რომელსაც ეკლესია ისევე ეყნობა, როგორც თვითონ სახარებას და წმინდა წერილებს, ეს რომელიც ეკლესიის წიაღიდან მოდის. ამიტომ ჩვენთვის ახლა ნუ აქ შეიძლება სხვანაირად წინამდებობაშიც მოვიდეთ. არის ერთი მეცნიერული ხედვა, თავისი გზით მიდის, მაგრამ მეცნიერული ხედვისთვის სხვა სფეროა და ჩვენ ეკლესია, რომელსაც აქვს თავისი ისტორია, თავისი ბიოგრაფია და მან იცის თავისი დასაწყისი, საიდან მოდის და სად მიდის იერარქია და ყველაფერი. ამიტომ აქ არის ერთ ცალსახად მიღებული ეკლესიის მიერ და ჩვენ სულაც არ
დავიყრობთ უკვე თუნდაც მე სერო არგუმენტებს ახლა რო გადავიდეთ მე სერო არგუმენტებს ეს არ მткиცდება ბევრი რამე მაშინ რაც ბიბლიაშია და საერთოდ წმენაზე უარი უნდა ვთქვა ეს ერთმანეთს არ ეწინააღმდეგება უფრო თავთავისი გზები აქვს ეკლესიისთვის საფხრად მიღებულია რომ სწორედ პირველივე საუკუნიდან ანდრია პირველწოდებულისგან განსაკუთრებით კიდე რამდენიმე მოციქული იყო რომ საქართველოსში უფრო სწორად იბერიაში და იმ პერიოდის ჩვენ ქართულ რეალობაში წინამდვილეში ავრცელებდნენ ქრისტიანობას ზარია ჩვენს ეთერში მე მაინტერესებს თქვენი აზრი და საპატრიარქოს აზრი ალბათ ზოგადად იოსებ სტალინზე და მის ფენომენზე. დიახ, როგორ გითხრათ აბა? მე შემიძლია გითხრათ რომ როდესაც ხდება უпростоრად ჩვენ საკეთს ასე ვაყენებთ, აი ну сталинი ესეთი პიროვნება და ეს რა კარგი თუ ცუდი, ბოროტი თუ კეთილი. საერთოდ მაშინ ჩვენ ვცილდებით რაღაც საზღვრებს, იმიტომ ესეთი პიროვნებები რომლებიც ისტორიას ქმნიან, მოდი ასე ვთქვათ, ეს ჩვენ ეს მოგწონს სტალინი თუ არ მოგწონს ფაქტია და ну факты, რომელი სახელმწიფოს მეტაური იყო, რომელსაც ძალაურ გამოყენები და ახლა ვინც აკრიტიკებენ დღეს სტალინს იმ სისასტიკეში და ყველაფერში არანაკლების სისასტიკით აფუძდა ამერიკა თავის დროზე ინდიელების რეზერვაცია და გაჟლეტა და არანაკლების სისასტიკით გამოიჩოდა ყველა იმპერატორი და მართველი, ვინც გინდა იყოს თუნდაც ყველაზე ისეთად ამაღლებული, ეს უკვე სხვა თემა არ ვისაუბროთ ამაზე, უბრალოდ მე რა მინდოდა მეთქვა რომ ესეთი პიროვნება როგორც სტალინია, ახლა იმ შკალაში რომ ეს ბოროტია კეთილი, ეკლესიის მიდგომა არ იქნება სწორი, რომ ესეთნაირად გავაკეთე, ან წმინდანად გავაღიარო და ან ბოროტად. ეს შეუძლია ვიღაცას პარკო რომელიმე პოლიტიკური ორიენტაციის, რომელიმე იდეოლოგიის მიმდევარს როგორც უნდა ისე დაინახოს. ლიბერალი ყოველთვის დაინახავს სტალინში და უშუალოდ სასტიკს და ესეთი დიქტატორს და რა ვიცი რაც გიდა დავარქოთ, მაგრამ არის მეორე მხარე, რომელიც სხვანაირად დაინახავს ლამის სტალინის გარღმერთებამდეც მიიღო. ეს არის ადამიანური შეფასებები, რომელსაც ვერაზის ვერაცდება ვერავინ და ეს რეალობა მუდმივად იქნება, სანამ ეს წუთი სოფელი იარსებებს და ისის ფაქტია, უკვე ეს მესიური ფაქტია, რომ რეალობა ჩვენ ვერ ვხედავ თავისთავად, ჩვენ ჩართული ვართ სინამდვილის დანახვაში, ვერ იტყვის იმას, რომ მისი ხედვა არის აბსოლუტურად უნივერსალური ერთიერთზე იმ ჭეშმარიტ ხედვასთან. იმიტომ ჩვენი სანამ ადამიანური ბუნებაში ვართ, მით უმეტეს, როდესაც ჩვენი ბუნება არ არის გაწმენდილი ჭეშმარიტებით და სწორი ხედვით, როდესაც ჩვენ ჩართული ვართ, ჩვენი რეალობა დამპირებებულია ჩვენი დანახვის კუთხე იმით, თუ რა კუთხით ვაკვირდებით, რომელი კუთხი და რა ინტენსივობით, რა განწყობით. ამიტომ ეს სტალინი სწორედ ამ მხრივ აი ესეთი შეფასებების ჯამია სხვადასხვა კუთხიდან, მაგრამ ეკლესია სახელმწიფოს უყურებს არავითარ შემთხვევაში როგორც სამხრივ სატანისტურს, ყველა ხელისუფლება წერია რომ არის ღმერთის დაშვებით, შეუძლებელია რომ სახელმწიფო რომ 70 წელი არსებობდა და თვითონ სტალინი რომელიც ამდენი ათეულობი წელი იყო, ახლა მთელი ეს სისტემა თავისი მართლობა სტალინით ყველაფრით მოდი ასე ვთქვა სატანურ და დემონურს დავაბრალ, მოქმედებები გასაგებია რომ იყო არასწორი და ყველაფერი, მაგრამ ეს სახელმწიფოს რომელსაც განგება უშვებს მაინც საბოლოო ჯამში განგების ფუნქციის შესრულებელი და არა თუ სტალინი, მეგობრებო, თვითონ სატანაც კი ღმერთის ნების გარეშე ვერ მოქმედებს რაღაცა ფუნქცია, აი გეტყვით, აგერ პავლე მოციქული პირდაპირ ამბობს, რომ სატანის ანგელოზი მომეცავს სხეულში, რომ დამქეჯნოსო და სამჯერ ვევედრ უფალს, მომაცილო უფალო და მარცხოვა უფალმა მითხარა, რომ შენთვის საკმარისია ჩემი მადლი, ვინაიდან ჩემი ძალა უძულრებაში ვლინდებაო, ამიტომ მე დავიქადნი ჩემი უძლიერებით, რათა რადგანაც როცა სუსტი ვარ, მაშინ ვარ ძლიერიო. და ამიტომ ეს სატანის ანგელოზიც კი ღმერთს ევედრება, ამიტომ ღმერთის ხელშია მისი მოცილება, ღმერთ თუ არ მოგაცილ, ანუ რაღაცა ფუნქცია აქვს, რაღაცა დანიშნულება აქვს საბოლოო ჯამში მაინც ღმერთისგან არის და ამიტომ გააჩნია ვინ აფასებს, რა კუთხით აფასებს. ჩვენთვის თავარია რომ ადამიანი ჩვენ არ ვიცით როგორ მიიცვალა. ავაზაკი ბოლო წამს ხონდა და ჩვენ ვილოცებ მე პირადად როგორც ქრისტიანი, მე მირჩევნია რომ ის ასეთი პიროვნება, ასეთი რთული პიროვნება ბოლოს დაუშვათ
გარდაცვლილიყო მონანიებული და ჩვენეს არ ვიცი უფალმა იცის რა გზა მიეცება და რაც შეეხება მის სისტემა ბოროტი კეთილი კიდევ ამბობ ეს უკვე სხვა სფეროა და ეს უკვე იდეოლოგიის და რაღაც შეფასებების ზღვარს იქით გადადის და ეს უკვე სხვა თემა არის, საუბრის სხვა თემაა და რთული თემა. ზარია ჩვენს ეთერში. ალო, გამარჯობათ მამა გურამ. შედება გენს. ისაუბრეთ, ისაუბრეთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ? მო შოუში მაგის უნდა უნდა მამა გურამ გამარჯობათ. როგორ ზანდებით? გაიხარიათ. მეთქვა დაგროცო თქვენ. მე დიახ, მე მათევა შენებული დაგახარო თქვენ. ძალიან გამახარეთ. მას უყურებ და თქვენ ნახევარი წელი საქართველოს უყურებ სამადლიან საქმეს. ერთი შეკითხვა მქონდა თქვენთან. და დიდი ხანია ისეთ ადგილას ვივარ და მე თქვენი მჯერავს და საპატრიარქოს და ქართველოს ჩვენ მერცის და ილია მეორეს და თქვენი მჯერავს და როგორ შეიძლება მამა გურამ რომ ჩვენთან არის თავად ანგი თავად ხო თავად ანგელოზების ეკლესია 100 წელს უკან დაანგრიეს ეს კომუნისტებმა და მინდა რომ დაიწყო აშენება ამის და ვინ მომცემს ამის უფლებას და როგორ შეიძლება ეს მამა გურამ გაიხარი შემოგევლე შენ მათე მათე აი ზერფას მეგობრებო ემოციებს ვერ მალავ ადამიანები ვარ და კაც მომდგარი ახალი წელია შუბა ახალი წელი და მე მინდა ჩემი გულისეხარული გაგიზიაროთ აი ეს პიროვნებების დარეკა ეს არის საჯილასურების სისტემაში არის დაახლოებით 10-15 წელია იხდის საჯილს მას თავის სიცოცხლე აქ გადაფასებული და ძალიან კარგი კარგი მიმართულებით სანამ გამოვა ის ძალიან ბევრ კარგ საქმეს გააკეთებს თავის გამოსვლის შემდეგ დარწმუნებული ვარ და ეს სახელი მათეც ჩვენ შეურჩიეთ და თვითონაც მოიწონა იმიტომ რომ ძალიან იქ ისეთი მარჯვენა მარიცოს რას აკეთებს მარცხენა აი მათეს სახარებიდან ეს ყველა მისთვის იყო ეს ყველაზე ისეთი საკითხი მართლაც უდა რომ ამ პრინციპით ისხოვრო და ჩვენ ჩემო მათე ჩემო ძმაო შენ შენს გარშემო ვინც არიან ახლა ჩვენ ძმებს და კიდევ ყველა საპყრობილეში მყოფებს კიდევ ერთხელ გილოცავთ კარს მომდგარშობა ახალ წელს და გისურვებთ სულის თავისუფლებას და პირველ რიგში არა ფიზიკურად გამოსვას იმდენად და რამდენადაც იმის მიხვედრას თუ რისთვის აღმოჩნდით თქვენ იქ რისთვის, იმიტომ რომ ეს არ იყო შემთხვევი და ყველა პატიმარი, ვინცაც მე საუბარი მაქვს, უადო პატიმრები დაწყებული, ქალი პატიმრები დამთავრებული, ხვდებიან იქ იმ მდგომარეობაში, რომ ეს არ იყო რაღაცა შემთხვევის გამო, ეს არ იყო ღმერთისგან უსამართლოდ მასზე თავსდატეხილი საზრელი, არამედ ეს იყო მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის, რათა რაღაცას მიხვედრო, საკუთარ თავი ეპოვა და ერთმა კალბატონმა 8 წელი იჯდა ციხეში და ორი კვირა გამოვიდა ზუსტად ესე თქვა, რომ მე გაღურილი ვიყავი ციხებში, მე ჩემი თავი არ ვიცოდი, ვინ ვიყავი და მე ჩემი თავი ვიპოვე, რაღაცა ვიპოვე. ამიტომ საბოლოოდ ისევ ამ კარს მომდგარ ახალ წელს მე გისურვებთ ყველას, დაწყებული აი ჩემი ძმები და რომ საპყრობილეში არიან და ყველა განსაცდელში მყოფს შეჭირებულს ფიზიკურად, რომ ამ განსაცდელში გეპოვოთ უფალი. ეს არის ჯვარი, მხოლოდ და მხოლოდ ერთი მიზნი დაშვებული ყველა ჩვენგანზე, სიყვარულის ღმერთისგან, სიყვარულის ღმერთისგან, რომელიც ამენით გველაპარაკება, ამენით მიგვანიშნებს და უნდა რაღაცას მიხვდეთ და გვეხმარება უფრო სწორად ამ რაღაც სივიწროით და ამ ჭირით. და არც ერთი ჭირი არ არსებობს, როგორც რუსთაველი ამბობს, რომ ის ლხინით არ დამთავრდეს და მოდით აი ეს სიხარულად შეგვეცვალოს ამ ახალ წელს ყველა ჭირი და ყველა ტკივილი, რომელიც ამ წუთამდე რომელმაც მოგვიყვანა და აგვამაღლოს სწორედ იქამდე და მიგვახვედროს იმას, რის მიხვედრის სურვილით უფალმა დაუშვა ჩვენზე ესა თუ ის განსაცდელი. აი ამას გისურვებ პირველში, ჩემო ძმებო, ჩემო დებო, ჩემო ძვირფასებო, საყვარლებო და ყველას გილოცავთ კიდევ ერთხელ და აი ამ სწორედ ამ კეთილი სურვილებით გემშვიდობებით და ღმერთმა დაგლოცოთ და გაგახაროთ. Thank you.